მოგესალმებით. ჯერჯერობით ესე გავდივართ ეთერში, ღამის მთავარი გავსებთ ეთერს, სანამ დაიტვირთება ბოლომდე ეს ეთერი, იმიტომ რომ მოგეხსენებათ რომ ჩვენ გავაკეთეთ არჩევანი, ვიდრე ყველა გადაცემა იქნებოდა ფორმაში, თავის დეკორაციებით, სტუდიებით და ასე შემდეგ, მაინც გავსულიყავი და შეგვესვა ეს ინფორმაციული ვაკუუმი, რომელიც პრინციპში ყველამ ვიგრძენით და რაღაცა ერთგვარი სასწაულიც მოგვეხდინა. არ ვიცი გამოგვივიდა თუ არა, ამას ვკითხავ ჩვენ სტუმრებს, მაგრამ ჩვენი სტუმრები არიან ჩემთვის ძალიან სიმპათიური პოლიტიკოსები, რომლებიც დიდი ხანია უკვე არიან პოლიტიკაში, ამიტომ მინდა რომ მათ შევაფასებიო დღევანდელი მოვლენები, იმიტომ რომ დღევანდელი მოვლენები პრინციპში რაღაცა ახალ პოლიტიკურ სპეციფიკებს გვთავაზობს, ამიტომ მაინტერესებს კონვენციურად, ასე ვთქვათ, ვინც ხედავს პოლიტიკას იმ ხალხის აზრით, შეიძლება არც მაინდა-მაინც კონვენციურად, მაგრამ ვინც დიდი ხანია გამოცდილებას საკუთარს ამაში აბანდებს, ისინი რას ფიქრობენ მამუკა ხაზარაძის განცხადებებზე და შეიძლება არანაკლებ მნიშვნელოვანი, ჩემთვის პირადად ალბათ უფრო მეტად მნიშვნელოვანი ანტიამერიკული კამპანია, რომელიც დაიწყო საქართველოში და რომლის ავტორი სამწუხაროდ არის ქართული ოცნება და მისი სატელიტები. მოკლედ, გიგი უგულავა და სალომე სამადაშვილი ეთერში ჩვენთან, მოგესალმებით. საღამოშვიდობის. კეთილი იყოს თქვენი ფეხი ჩვენთან. პირველად ვარ და ერთად მოიპოვეთ თავისუფლებას ამ არხიდან დარწმუნებული ვარ. წყლის მაგერად ჩაი უნდა დადგა. კი ბატონო, შეგვიძლია მაგას მოგვიანებით იქნება ჩაიც, შეიძლება უფრო წინაზე არჩევნოთ, მაგრამ აი გადახედეთ ჩვენს გუნდს, რომელიც ამას აკეთებს, ახალგაზრდა ყველა, მე ვიტყოდი cool ბიჭები, რომლებიც თვითონ ქმნიან დღეს რეალობას ჩვენთან ერთად. ჩვენ ვიწყებთ ნულიდან. კარგი სტარტი ნახევარი საქმეა. ჩვენ ვიწყებთ ნულიდან და მე მგონია რომ კარგი სტარტი გვაქვს. რას ფიქრობთ ჩვენ სტარტზე ახლა მოკლედ რომ მითხრათ და მერე გადავიდეთ მთავარ თემებზე. სალომე. თქვენ სტარტზე რას ფიქრობ? ხო. თქვენ სტარტზე ვფიქრობ, რომ აი ეს არის ის რეალობა, რომელშიც ცხოვრობ. ივანიშვილი ახლა შეხვდა უცხოელები, რომ იყვნენ ჩამოსული ეს დელეგაცია და ამ ხალხისთვის მთავარი მისი გზავნილი, როგორც მითხრეს, იყო ეხლა რუსთავი 2 აღარ არისო, ამიტომ ხალხი გაიგებს სიმართლესო, სინამდვილეში რა ხდება ჩვენს ქვეყანაშიო და სათანადოდ დამაფასებსო. ყველაფერი მოწესრიგდებაო, კი? ზუსტად უცხოელებს უთხრა ეს ტექსტი? ეს უთხრა ჩვენს ამერიკელ მეგობრებს და უცხოელების მთელ დელეგაციას. და ალბათ ეხლა რუსთავი 2 რო აღარ არის, ეს უკვე ფაქტის კონსტატაციაა. რუსთავი 2 რო აღარ არის, ეს რუსთავი 2 აღარ არის და ეხლა ყველაფერი იქნება კარგად და საინტერესო შეფასება რუსთავი 2-ში დარჩენილებისთვის ალბათ. თავარავს დარწმუნებული ვარ, რომ შენ ყველა ეთერს უყურებს და მინდა ვთქვა, რომ ესე იგი ყველაფერი ვერ იქნება კარგად ბატონო ბიჭი. არა, ჩვენც რო არ ვიყავთ, მაინც ვერ იქნება ყველაფერი კარგად, ტელევიზია არ არის ერთადერთი, რაც ადამიანებს აგებიებს სიმართლეს. არ გამოვა ის, რაც უნდა ბიზინა ივანიშვილს, რომ ამოქოლოს ყველა თავისუფლების ხრელი, რაც ამ ქვეყანაში არსებობს, ეს ამბავი არ გამოვა. აღარ იქნება რუსთავი 2, იქნება მთავარი არხი. ყველა ადგილზე, სადაც ის დაესხმება თავს თავისუფლებას, ეს თავისუფლება, ეს არის როგორც არ ვიცი, ნაკადულია, გადაუკეტა და გზას ერთადგილას, ის აუცილებლად მოძებნის გზას სხვაგან და ამ ყველაფრით მოხდება მხოლოდ ის, რომ ჩვენ ქვეყანაში დარწმუნებული ვარ, აი უახლოეს თვეებში კონსოლიდირდება ყველა, ვისაც უნდა თავისუფლ ქვეყანაში ცხოვრება და ეს არის ერთ-ერთი მაგალითი თქვენი ახალი სტარტი იმას, რომ თავისუფლებას გზას ვერ გადაუკეტავს, მათ შორის ბიძინა ივანიშვილი. მადლობა სალომე. რუსთავი 2 აღარ არის და ეხლა ყველაფერი კარგად იქნება. უთქვამს ბიძინა ივანიშვილს. გიგი, რას ვფიქრობ ამაზე და ჩვენ სტარტზე? სამაგიეროდ არსებობს ყველა ოჯახში მაცივარი, რომელიც სამწუხაროდ არის ცარიელი, ასე რომ ტყუილა აქვს ამის იმედი. რაც შეეხება აქაურობას, ძალიან მომწონს შემართება პირველ რიგში, შემოვედი დაცვას ვკითხე, საით უნდა წავიდო და როგორც თქვენ იცით, ისე ვიცი მე სადაც ხო და სინამდვილეში მთავარი რამე რაც მოხდა და რაც კარგია და მე როგორც ვიცი, ძალიან მალე უკვე მეორე ტელევიზიაც ან გაიხსნება ფორმულა, ნათაც უსულებს წარმატებას. მთავარი რა არის, სასწაული პოლიტიკაში იქნება ადამიანები სუსტი ბუნების ვართ ყველანი და რაღაცნაირად სასწაულები გვიყვარს და წარმოუდგენელი რაღაცა არის 20 დღეში, რომ იჯდე ეთერში ეს ყველაფერი იყოს, ამდენი ხანი დაფუსფუსებდეს,
მიუხედავად ამიტომ ტექნიკურ წუნზე იმაზე არ ამგონი რომ უნდა იდარდოთ, მთავარი არის რომ ყველაზე ხმამაღალი ხმა ისმოდეს და არ იყოს ჩახშობილი. ეხლა მე სხვაგან წავედი იმ სერიალს შენ არ შეგადარებ რიჩარდ ეილს. მე დაგიფაროს, მაგრამ ნუ წარმატების თვალსაზრისით დიდი რამე გააკეთა. 6 თვეში გააკეთეს Fox News-ი. ანუ ოსმოშეს გამახსენდა პირველი როცა გახვედით ეთერში. მოკლედ და კონკრეტულად გილოცავთ ყველას მთელს კოლექტივს და დანარჩენი უკვე მადლობა. გაგზავნა გამოჩნდება. მოდით დავიწყოთ ღამის მთავარი საკითხით. დღეს მამუკა ხაზარაძემ დააფუძნა მოძრაობა პარტია, რომელსაც დაარქვა ლელო, თვითონ სახელთან დაკავშირებითაც უკვე ძალიან ბევრი მემია და ძალიან ბევრი ღლიცინი, მოდი ასე ვთქვათ, სოციალურ ქსელებში და უკვე ამბობენ, რომ თვითონ სახელიც არასწორად შერჩეულია, იმიტომ რომ 100-ს დამატებით ძალიან უცნაური კომბინაცია გამოდის. ამაზე საფიქრელი ზოგადად არის, ყველაფერზე უნდა ითქვა ალბათ, ხო, როცა პარტიას აფუძნებ. მაგრამ მთავარი ცხადია ეს არ არის. მთავარი ის რა თქვა მამუკა ხაზარაძემ, ვოლსკის შეფასება იყო დღეს ამასთან დაკავშირებით, მოკლე და არაპოლიტიკური, მართალი გითხრათ, არ მოველოდი ასეთი ბიბლიურ მისტიურ ლირიულ წარმოდგენას, ლელო საქართველოს პოეზია, მე უფრო მეც მოველოდი. ამ გამონათქვამში ხა მე ვერ დავეთანხმები ვერაფერში ვოლსკის ალბათ, მაგრამ ამ გამონათქვამში არის საინტერესო ელემენტები, მართლა იყო ამ წარმოდგენაში განცხადებები ცოტა ბიბლიური, ცოტა ლირიული, თვითონ პრეზენტაცია იყო ძალიან უჩვეულო, გავდა ახალი საბანკო პროდუქტის პრეზენტაციას უფრო ვიდრე პარტიის, მოდით შევთანხმდეთ, ეს ასე იყო, ზურგებით მოქცეული ადამიანები დამჯდარები კუნძებზე და არც ვის სასიამოვნოა ქართული ტრადიციიდან გამომდინარე თუ გამიხილავთ მამაკაცების მოკლეპილი თავების ყურება მზეზე ზურგშექცეული, ვინც არ უნდა ლაპარაკობდეს წინ, ანუ ფორმალურად პრეზენტაცია ჩემი აზრით მამაკაცსაც ვეტყვი ამას, როცა ეთერში იქნება თლა კარგი არ იყო, მაგრამ კიდევ ერთხელ დაუბრუნდეთ შინაარს. ამ პრეზენტაციიდან დარჩა შეკითხვები. რა შეკითხვები დაგჭა შენ სალომე და რა გაიგე, რისი პრეზენტაცია მოხდა საერთოდ? იცი რა, მე ვფიქრობ, რომ შეკითხვები დარჩა ალბათ ძალიან ბევრი, არა მარტო მე, არამედ ყველას, ვინც უყურა ამ პრეზენტაციას, იმიტომ რომ პოლიტიკური მოძრაობა რას ნიშნავს? პოლიტიკური მოძრაობა ნიშნავს ახალ პოლიტიკურ იდეებს, ხო? პირველ რიგში შენ თუ გამოდიხარ ასპარეზზე, როგორც ახალი პოლიტიკური ძალა, უნდა გააჟღერო რაღაც ახალი პოლიტიკური იდეები. სიმართლე რომ გითხრა, მე პოლიტიკური იდეები დღეს ვერ მოვისმინე, ვერ გავიგე პოლიტიკური იდეა. არა, ეს არის სურვილი, ეს არ არის პოლიტიკური იდეა, პოლიტიკური იდეა არის იდეა, რომელსაც შენ სთავაზობ ხალხს. ანუ რას როგორც ჩვენ ვაქვეყნეთ, ასე ვთქვათ, რა არის ჩვენი ედიტორიალი, ასევე უნდა ითქვა მას რა არის მისი, ასე ვთქვათ, პოლიტიკური პლატფორმა, ხო? არ ვიცით დღეს არაფერი, მე პირადად არაფერი არ ვიცი ამ პოლიტიკური ძალის შესახებ. დღეს პრეზენტაცია ჩემთვის, ასე ვთქვათ, ძალიან რაღაცა ბევრი დრო დაუთმო საუბარი იმაზე, როგორ იქნება სტრუქტურიზებული ეს პარტია და ეს მე არ მგონია, რომ ხალხს აინტერესებდეს ამ ეტაპზე. ანუ, როდესაც გამოდიხარ პოლიტიკურ ასპარეზზე და მით უმეტეს ესეთი ხმამაღალი განაცხადით, ვფიქრობ, რომ პოლიტიკური იდეები უნდა გააჟღერო. ამიტომ მე პირდაპირ გითხრათ, დღევანდელ სტარტს, ასე ვთქვათ, ძალიან ღრმა შეფასებებს ვერ მივცემ, იმიტომ რომ უბრალოდ არ ვიცი შინაარსი ამ პოლიტიკური. ხაზარაძის არა. ესე შეიძლება ვთქვათ. მე არ მიმაჩნია, სიმართლე რომ გითხრა, ესეთი დიდი პოლიტიკური მნიშვნელობის მოვლენად არ ჩანდა დღეს ეს პრეზენტაცია. მე ვერ დავინახე, რომ ასპარეზზე გამოდის ძალა, რომელსაც რაღაცა შეუძლია, რომ მართლა სერიოზულად შეცვალოს. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ ასე ვთქვათ, ეს არის რაღაცა არასწორი სტარტი და შემდეგ გაძლიერდება და ჩაერთვება ეს ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ბრძოლაში, ვფიქრობ, რაც მეტი ადამიანი იქნება ჩართული უკეთესია, მაგრამ ერთი რამ მინდა ვთქვა, ჩვენ აქ მე მგონი შენს ერთ-ერთ ეთერში გქონდა საუბარი იმაზე, რომ მე ვთქვი, რომ სტატუს კვო სხვაგან, მაგრამ შენთან საუბარში, რომ სტატუს კვო ქვეყანაში იცვლება ძალიან სწრაფად ბიძინას წინააღმდეგ და ამ სტატუს კვოს შეცვლაში ის რომ ადამიანების უმრავლესობა, ანუ ხალხიც ვინც არის უკიდურეს გაჭირვებაში და მართლა გაუსაძლისი არის მათი ცხოვრება, ისინი რომ მოითხოვენ უკვე ხელისუფლების შეცვლას ხო არის, მაგრამ ჩვენ გქონდა მაშინ სწორედ საუბარი და მე ვთქვი, რომ ძალიან მალე აი ამ ცვლილებებში ჩაებმება უკვე სხვა ფენის ხალხი, ანუ ბიზნესმენები, ის ხალხი, ვისაც ეკონომიკურად სხვა კატეგორიას მიეკუთვნება და ხაზარაძის გამოსვლა პოლიტიკურ ასპარეზზე ივანიშვილის, ასე ვთქვათ, წინააღმდეგ გაკეთებული განაცხადით, მე ვფიქრობ, რომ აი ამ ძალიან
მნიშვნელოვან გარდატეხას აჩვენებს, რომ სტატუს quo შეცვლის მოთხოვნა უკვე ხდება, ასე ვთქვათ, ცდება იმ პოლიტიკურად ფლად უწონადი ეს ყველაფერი რაც დღეს მოხდა რა. სწორედ ამიტომ ვფიქრობ, ამ თვალსაზრისით ვფიქრობ, მნიშვნელოვანი არის ის შემადგენლობა, რომელმაც გააკეთა განაცხადი, რომ ივანიშვილის ხელისუფლება მათთვის მიუღებელია, თუმცა ეს თვითონ თავათა ეს ასე ვთქვათ სტარტი, კიდევ ერთხელ ვამბობ, ბევრ შეკითხვებს ტოვებს იმასთან დაკავშირებით, რომ დავუშვათ რა პოლიტიკური იდეები აქვს, რა გუნდი ყავს, ხო, იმიტომ რომ გუნდიც ვერ დავინახეთ, დღეს ახლა არ ვიცი მე ხო ორი ადამიანი, რომელიც მეტნაკლებად ცნობილია და დავუშვათ რაღაც თავის დარგში არის, ხო, სპეციალისტი, მაგრამ ამიტომ მე დღეს რაიმე სიღრმისეულ ანალიზზე თავს შევიკავებდი, იმიტომ რომ არ ვიცი და მეორე ძალიან მნიშვნელოვანი, რაც მინდოდა რომ მეთქვა, ჩემთვის ასევე ცოტა უცნაური არის განაცხადი, რომელიც ბატონმა ხაზარაძემ დღეს გააკეთა, იმიტომ რომ რამდენადაც სწორად გავიგე, არ ვიცი გამისწორეთ თუ შევცდი, მას უთქვამს, რომ არც ქართულ ოცნებასთან შექმნის კოალიციას და არც ნაციონალურ მოძრაობასთან. პრეზიდენტზე არ უთქვამს. შემდეგ ინტერვიუებში როგორც გავიგე, ესეთი გზავნილი ქონდა. მაგაზე ვისაუბრებთ ეს კიდევ ერთხელ ვფიქრობ, რომ აჩვენებს იმას, რომ არ არის რეალისტური არის უბრალოდ მისი ხედვა. რა პოლიტიკური წონა ქონდა იმას, რაც დღეს ვიხილეთ და რა პოლიტიკური შინაარს? საომშვიდობისა, მე ხა ესთეტიკაზე არ ვისაუბრებ, პრეზენტაციის ამიტომ მე მოკლედ მივიხილე და ჩემი განხილვის საგანი უნდა იყოს საქმეზე რომ გადავიდეთ. მოვლენა არის, დავიბრმავებთ თავს, ხაზარაძე და ჯაფარიძე 90-იანი წლებიდან არიან ქართულ ბიზნესში, ერთ-ერთი პიონერები არიან ახალი თაობის ბიზნესმენების, ამიტომ ცნობადობაც აქვთ, კაპიტალიც აქვთ და რომელი კაპიტალი? ფინანსური კაპიტალი. ბუნებრივია, ამიტომ ცნობადობაც აქვთ, კავშირებიც აქვთ, ამიტომ ახალი მოთამაშეა უდაოდ გამოჩნდა პოლიტიკაში. ეხლა სიტუაცია რა გვაქვს ჩვენ ქვეყანაში? ჩვენ გვაქვს ჯერ ბოლომდე არა, მაგრამ სავარაუდოდ დასრულდება ეს პროცესი, პროპორციული სისტემა. პროპორციული სისტემა თავისი არსით, მიუხედავად იმისა, რომ არის სამართლიანი და სამართლიანად ნაწილდება მიღებული ხმების მიხედვით, ამავე დროს პროპორციული სისტემა არის ცენტრიდანული, ან პროპორციული სისტემა დააქსახავს ესე ვთქვათ პოლიტიკურ სპექტრს. შეიძლება ესეც იყო ივანიშვილის იდეა, როცა ნულოვანი ბარიერი გამოცხადა, რომ მას ჰქონდა წარმოდგენა, რომ მივიღებდით დაყავი და იბატონეს პრინციპით, გავიდოდა ფოს და იმიტომაც არის ზუსტად რომ ბლოკებს აკრძალავს. ეს არის თამაშის წესები ამ წუთას რაც გვაქვს, ხო? ამიტომ ამ თამაშის წესებიდან უნდა ამოვიდეთ. მისთვის თუ ეს არის დაყავი და იბატონე, ჩვენთვის უნდა იყოს ეს მრავალფეროვნება, პირიქით საფუძველი იმისა, რომ რაც შეიძლება მეტი ამორჩეველი მოიყვანოს ყველამ. ანუ მრავალფეროვნება ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვანახოთ ჩვენი განსხვავებები. ჩვენ ვანახოთ განსხვავებები ეკონომიკაში, ვანახოთ განსხვავებები საერთაშორისო პოლიტიკაში, ვანახოთ განსხვავებები სოციალური საკითხების მოპოვებაში, რეგიონალურ პოლიტიკაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა მაგას ხაზარაძემ რა თქვა, მე იმაზე არ ვსაუბრობ. მე გეუბნებით როგორ უნდა მივიდეთ სწორედ არჩევნებამდე და როგორ უნდა დავამარცხოთ. ივანიშვილი ისე რომ ივანიშვილის წასვლა, რასაც ის გვპირდება, არ გამოიწვიოს ქაოსი. აი ამ პირობებში ბუნებრივია, ახალი მოთამაშეა, კი ბატონო, მე ვფიქრობ, რომ ხაზარაძე ალბათ და ამ თვალსაზრისით კარგი ფუნქცია შეიძლება მან შეასრულოს, რომ ის უფრო მე რამდენადაც მას ვიცნობ, არის კონსერვატული შეხედულებების ადამიანი და კონსერვატული შეხედულებების ადამიანი ოღონდ დასავლეთზე ორიენტირებული პოლიტიკური ძალა. ჩვენ ნამდვილად გვჭირდება, იმიტომ რომ კონსერვატიზმი ჩვენ საზოგადოებაში საკმაოდ გავრცელებული და მყარი ღირებულებების ის არის. რასაც სააკაშვილმა უწოდა კრიალოსანიანი ბიჭები, ეგ არის კონსერვატიზმი? მაგაზე მივალ, მე ვთვლი რომ ძალიან არასწორი და უდრო არ იყოს სწორი. შეიძლება კონსერვატიზმის ნიშნავს ესეთი კრიალოსანი სკვნილი ეჭირა სხვათა შორის და კრიალოსანი. მაგრამ დავანებოთ თავის დავამთავრებ რა. ამიტომ ერთად პრეზენტაციის დროს არ ვიცი, ეწერა ვიღაც ეთყობა, დაინახე, მე არ მიყურები, არ ვიცი. არა აქვს ამას მნიშვნელობა. ამიტომ საქმე არის მარტივი. იქნება ბევრი პარტია. კი ბატონო, ერთმანეთში იქნება კონკურენცია. ამიტომაც არ იყო საჭირო და ზედმეტი იყო, არ უნდა მოხდეს იქამდე, რომ ხელის ჩამორთმევა გაგიჭირდეს ადამიანთან. მაგრამ მოთხოვნა რაც უნდა იყოს ერთადერთი
მხოლოდ ერთადერთი. ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ აი გაერთიანებაზე, პარტიაში, ამდენი პარტიის ერთ სიაში გაერთიანება არასდროს არ მოხდება, არარეალისტური არც საზოგადოებას არ უნდა შევთავაზოთ, არც ჩვენ არ უნდა დავისახოთ მიზნები. ერთადერთი რაც შეიძლება გავერთიანოთ ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ. როგორ? იმით, რომ რაც შეიძლება მეტი პარტია ვიტყვით არჩევნებამდე, რომ არ შეუქმნის ივანიშვილს მთავრობას, დაამსხვრევს ივანიშვილის მონოპოლიას სასამართლოში, პროკურატურაში და ხაზარაზე? ერთი ცოტა ეს არის მთავარი. არა, ეს თქვა ხაზარაზე. მე რამდენადაც ვიცი ეს ხაზარაძემ თქვა სხვადასხვა ეთერებში. ამის დრო არის კიდევ. ეს არის ადამიანები, რომელიც პირველ ნაბიჯს დგავენ, პირველივე ნაბიჯის გადადგმისას არ უნდა ესროლო კოჭებში. ამიტომ არ იყოს სწორი ის განცხადება, რომელიც სააკაშვილის განცხადებას განვიხილავთ სააკაშვილის განცხადებას, არც საქმისთვის არ არის კარგი და განვიხილავთ ამბავს, რაკიღა გადახვედით, მაგრამ ხაზარაძემაც გახსნა ცეცხლი, მოდი ასე ვთქვათ. თავისივე გამოსვლაში მან თქვა, რომ ერთი ადამიანის მმართველობა დასრულდეს და ასევე ერთი ადამიანის მოლოდინი, ანუ გაშალა ორივე ვექტორზე მითითება გააკეთა მიუღებლობის კუთხით და ჩემი აზრით ეს იყო სააკაშვილისთვის ასე ვთქვათ გამწვავების წერტილი და ასევე ის, რომ ძალიან ბევრი ილაპარაკა ხაზარაძემ ანაკლიაზე, როგორც მის ასე ვთქვათ საკუთარ ownership-ზე ამ პროექტთან დაკავშირებით და ეს იყო ასევე გამომწვევებელი სააკაშვილისთვის. რას ფიქრობთ თქვენ ამ განცხადებაზე? პირველ რიგში ჩემთვის რამდენადაც ცნობილია ეხლა უახლოეს კვირებში გადაწყდება ანაკლის სპორტის ამბავი და ამიტომ ალბათ სწორედ ასე ვთქვათ ერთ-ერთი დანიშნულება ამ ანაკლის სპორტის წინ წამოწევის ამბავს დღევანდელ პრეზენტაციაზე ჰქონდა თავისი დატვირთვა ხაზარაძისთვის. ანაკლის სპორტის ირგვლივ შეკრებილი პარტია ცოტა კომიკურად გამოიყურება, თვითონ ფაქტორი პორტი აშენდეს თუ არა, ამასთან დაკავშირებით პარტიის გაკეთება. ეს როგორ ფიქრობთ? საერთოდ ახლა მე ვეთანხმები გიგის იმაში, რომ ნამდვილად არ მინდა არავის ვესროლო არც ფეხში და არც გულში მით უმეტეს ცხოვრების დაწყების დღეს ხაზარაძეს გულისხმობ, მაგრამ ის რომ ჩვენ ლეგიტიმურად გქონდეს შეკითხვები იმასთან დაკავშირებით თუ ასე ვთქვათ რას წარმოადგენს მისი პოლიტიკური ძალა. 20 წლის განმავლობაში დავდივართ ერთ წრეზე. ვარდების რევოლუციის შეფასებაც ხო არ არის ნეგატიური მათ შორის ამ ხაზარაძე ხა მე გიგი ხაზარაძე ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით, მაგრამ მე შეიძლება ვიყო წარმატებული ბიზნესმენი, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ პოლიტიკურად სწორად მოაზროვნე ადამიანი ვიყო. ხა ხაზარაძე მისი ბიოგრაფიის მანძილზე სხვადასხვა დროს ისტორიის თვალსაზრისით მაინც სწორ ადგილას არ აღმოჩნდა, ხო? დაწყებული 90-იან წლებიდან და შემდგომ გაგრძელებული. რევოლუციის დროს ბოდიშის ყველას გვაქვს უფლება. ერთი წამით გავაკეთოთ, ეს მაინტერესებს ინფორმაციულად რომ მithქვათ. ვარდების რევოლუციის დროს ისევე როგორც არც ერთი ცვლილებ ჩვენ ეს ხაზარაძემდე არ დაიყვანება ეს პროგრამი. 90-იანი წლებიდან ბაზრების რევოლუციაში იქ არ ტრიალებდა არსად. არა, იქით თუ აქეთ ტრიალებდა, იქ არსად არისო, იყო თავისთვის ბიზნესში. ამიტომ ამ პარტია რომელიც მასთან ასოცირდებოდა ფორუმში სიგნალებში ჩავდივართ. ჩავდივართ. ეხლა ყველა პარტიაში არ შევიდა. მაგრამ იცი რა შეასაქმე, როდესაც გამოდიხარ შენ ასპარეზზე უკვე როგორც პოლიტიკოსი, იქ ჩვენ შეფასებებს იმითი ვერ გავაკეთებთ ხაზარაძემ კარგი ბანკი შექმნა თუ არა, შეიძლება ძალიან კარგი ბანკი შექმნა, მაგრამ პოლიტიკურად მისი პოზიციები სხვადასხვა ისტორიულ მომენტში თუ სხვადასხვა დროს იყო გავგებარი. ჩემთვის ახლა ლეგიტიმური არის ძალიან, რომ დღეს გავიხსენო ის, რომ დიახ, უკანასკნელ არჩევნებზე, საპრეზიდენტო არჩევნებზე მამუკა ხაზარაძემ ღიად დაუჭირა მხარი სალომე ზურაბიშვილის კანდიდატურას, ხო? აჩენს თუ არა შეკითხვას იმასთან დაკავშირებით, რამდენად გულწრფელია ის, როდესაც საუბრობს იმაზე, რომ დღეს ბიძინა ივანიშვილის მოწინააღმდეგე ბანაკში ჩაეწერა პოლიტიკურად. ან რატომ გადაწყვიტა მან, რომ დღეს, როდესაც ახლა მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ დაჭერის საფრთხე ემუქრება ხაზარაძეს. ბიძინა ივანიშვილს უნდა მამუკა ხაზარაძის დაჭერა. ყველამ ვიცით. და როდესაც დაჭერის საფრთხე დაემუქრა და მაშინ გადაწყვიტა პოლიტიკურ ასპარეზზე ასე ვთქვათ გამოსვლა. რატო შეიძლება არ გაგიჩნდეს შეკითხვა, რომ საკუთარი ინტერესების დასაცავად მოდის ის პოლიტიკაში და არა ამომრჩევლის. ანუ შეკითხვები ძალიან ბევრი და ლეგიტიმურია. მოდი ბადრი ჯაფარიძის კომენტარს წაგიკითხავ და მე ვილაპარაკოთ იმაზე, იქნება თუ არა ხაზარაძე აუცილებლად ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ. ჩვენ არ ვერთიანდებით კონკრეტული პიროვნების ან ვინმეს წინააღმდეგ.
ჩვენ ვერთიანდებით საქართველოს მომავლისთვის. აქედან გამომდინარე, წითელი ხაზები, ვინმე საძულველი პოლიტიკური ძალა ან საძულველი პიროვნება ჩვენთვის არ არსებობს. ჩვენთვის მთავარია, რომ ჩვენ გავარღვიოთ ეს წლების განმავლობაში დამკვიდრებული ცუდი პრაქტიკა. ეს ძალიან გაბლარული შეფასება აბსოლუტურად არ გამორიცხავს თანამშრომლობას ქართულ ოცნებასთან, ალბათ დამეთანხმები. აი, ეს კითხვები არსებობს, ამიტომ გვინდა მე დაეკაკვესტაც ბატონი მამუკა სტუდიაში, და მართლა არსებობს კითხვები. მე მაგას მაინტერესებს ვარდების რევოლუცია მისთვის გეოპოლიტიკური ტრაგედია იყო თუ არა. იგივე საბჭოთა კავშირის დაშლა და ასე შემდეგ. მე შეკითხვები მაქვს, იმიტომ რომ არ ვიცი ხაზარაცისგან ამასთან დაკავშირებით. აი, ბადრი ჯაფარიძის ეს კომენტარი რას გვეუბნება? მოდი, ცოტა მასში ფართოდ შევხმაროთ. ბუნებრივია, როდესაც ადამიანი პოლიტიკურ საქმიანობას იწყებს და ჩვენ აქამდე ვიცნობდით ხაზარაძე ბიზნესმენს. და დღეს ამას იქით ის ბუნებრივია მოხდება აი იმ ფილტრში, რასაც გინდა მედია და საზოგადოებრივი ფილტრი ქვია და ბუნებრივია მეც მაინტერესებს მის შეხედულებები, მაგალითად უმცირესობების დაცვაზე, ადამიანის უფლებების დაცვაზე, ეკონომიკურ თავისუფლებებზე, მისი ეკონომიკური ხედვა, მემარჯვენეა, მემარცხენეა, საითარი, პროტექციონისტია, თუ უფრო ლიბერალური ეკონომიკის მომხრეა. ეს არის ლეგიტიმური შეკითხვები, რომელსაც ჩვენ იმედია მთელი ამ პერიოდის განმავლობაში გავიგებთ და შესაბამისად ამორჩეველიც გაიგებს. აქ ისევ ვიმეორებ, ისევ უბრუნდებით მთავარ საკითხს. ესეთი აღმოჩნდება ლიბერალური ეკონომიკის მომხრე თუ პროტექციონისტული ადამიანის უფლებების თანმიმდევრული დამცველი თუ ისე რა ვითომ ვირეშმაკულად დამცველი, ეს არის ამორჩეველს მიცემს საშუალებას გააკეთოს თავისი არჩევანი ამ პოლიტიკურ პარტიასთან დაკავშირებით. ჩემი როგორც ამ შემთხვევაში მე მას უყურებ როგორც კონკურენტს და ბუნებრივია და ამავე დროს რომელიც პოტენციურ მოკავშირეს. მე არ ჩაუკეტავ არავის კარებს და ჩვენი პოლიტიკა ევროპული საქართველოსი და თავისუფალი დემოკრატების არის ეს. თუ ადამიანი და პოლიტიკური ორგანიზაცია ღიად, საჯაროდ იტყვის, რომ არ შეუქმნის ივანიშვილს მთავრობას, ხო? თუნდაც მერე თქვას, რომ არც ევროპულ საქართველოს შეუქმნა, არც ნაციონალურ, ეს ჩემთვის მეორე ხარისხოვანი. მე ტოლობის ნიშანს არ ვსვავ ამ ხელისუფლებას და იმ ხელისუფლებას შორის. ეს ტოლობის ნიშანს ვსვავს. არა ივანიშვილს, ვინც ამბობს, თუ ამბობს და თუ ამბობს პარტია და მეტიც მთავარი საკითხი მთელი ამ ერთი წლის განმავლობაში, ჩემის აზრით მედიისთვისაც იქნება ის, რომ ბევრჯერ მრავალი კონტექსტი და სხვადასხვა ფორმით და სხვადასხვა სიტუაციაში მრავალგზის თქვას ყველა პარტიამ შეუქმნის თუ არა ივანიშვილს მთავრობას. ჩვენ ამაზე ვიზრუნებთ ძალიან. ეს არის ხო და იმედი მაქვს რომ ეს არის მთავარი. დანარჩენი ბუნებრივია ჩვენ ბევრი შეკითხვები გვექნება, თუმცა ისევ ვიმეორებ, რო აღმოჩნდეს პროტექციონისტი მე მაინც არასდროს არ დაუძახებ. მას კი არა თვითონ პროფესიას მევახშეობას, იმიტომ რომ ბანკები არის საფუძველი ქვეყნის ეკონომიკური განვითარების და მათი დემონიზაცია გაღარიბებულს კიდევ უფრო გააღარიბებს, მდიდარს არ გააღარიბებს, ამიტომ ეს ყველაფერი შემდგომში არ მომწონს. იმიტომ რომ წითელი ხაზები მე ამას საკუთარ პარტიასა და ჩვენს ონერშიპთან დაკავშირებით, რაზიკის სპორტის ონერშიპთან დაკავშირებით ცოტა ვისი ამ სპორტის იდეა ბოლო-ბოლო მე საერთოდ არც ერთის. აბა მე პირველად ამის შესახებ გავიგე საწყალი ცხონებული გრიშა ქობალიასგან. გახსოვს გრიშა ქობალია დეპუტატი იყო. კი, შეგვიძლია თქვა ჩვენ დეპუტატი იყო მაშინ. მაგრამ ამიტომ ეს ძველი იდეა და კარგი რა არის? კარგი არის ის, რომ მიხეილ სააკაშვილს, ანუ ნაციონალურ მოძრაობას, ევროპულ საქართველოსთან მე დათოსაც გიგასაც ონერშიპი, ანუ გამისა სახაზარაძეს, რომელიც ასევე პოლიტიკური მოთამაშე გახდა დღეს ამას იქით. ივანიშვილიც კი ბოლომდე რო ვერ ამბობს. ვირეშმაკულად იძახია რომ გავაკეთებთ, იქნება, არ იქნება. კი ვიცით რომ არ იქნება და ყველაფერი გააკეთეს რომ არ გამოვიდეს, მაგრამ თვითონ ის ფაქტი რომ საჯაროდ ამას ვერ ამბობენ, ხო? და რაც უფრო მეტი პოლიტიკოსი, რომელიც პოტენციურად ხვალ შეიძლება მთავრობაში მოვიდეს, იტყვის, დაიფიცებს, დაიგინებს თავისი გემოვნების მიხედვით, როგორც გინდა ეს ქნას, რომ გააშენებს, რომ ამ პორტის მშენებლობას ბოლომდე მიიყვანს, ხო? ეს არის კარგი, იმიტომ რომ ეს სპორტი ჭირდება ქვეყანას, ეს სპორტი ჭირდება ჩვენ ხალხს, ეს სპორტი და შემდეგ ეხლა იმას მე იძახდნენ. მე მაგალითად ჩვეულებრივი რაღაცა, სადაც ისტორიულად აპრობირებული პროცესია, სადაც კეთდება, შენდება პორტი, იქ მე урбанизация ხდება და შენდება ქალაქი. урბანიზაცია განსაკუთრებით იმ რეგიონს ძალიან ჭირდება და აქედან გამომდინარე ეს რაც უფრო მეტი პოლიტიკოსი იყოს, ეხლა რა თქმა უნდა ეს არც ხაზარაძის საკუთრებაა, არც მიშა სააკაშვილის ექსკლუზივია, არც ჩემი და არც არავის. ეს იდეა არსებობდა, კარგია რომ ჩვენ დავიწყეთ.
ცუდია რომ ამათმა შეაჩერეს მე უფრო ცუდია რომ ხაზარაძესაც გაუფუჭეს საქმე და ეხლა ჰაერში გამოკიდებულია. ხაზარაძის განცხადებები იყო დღეს უკვე ასე ვთქვათ მიმყოლი განცხადებები სხვადასხვა ეთერებში ჩვენთან არ არის სამწუხაროდ. მათ შორის თქვენი პარტიის კრიტიკით რომ პრაქტიკულად გამორიცხავს ის თქვენთან თანამშრომლობას და წერტილი, დაახლოებით ესე იყო ნათქვამი და საუბარი იყო იმაზე რომ თქვენ დროს იყო ასე ვთქვათ თქვენი ხელისუფლების ყოფნის დროს რომ ჩემი და გიგის ესე გამოდის. სალომე კიდე ყველაზე ნაკლებად პრაქტიკულად დევნილი და მას პროკურატურა თუ ასე შემდეგ რა ვიცი. მთელი ეს პროცესები ხდებოდა, მაგრამ ეხლა კიდევ უარესი მოხდა და მადლობა იმ პროკურორებს, რომლებმაც გამომაფხიზლეს და გამოვედი ასპარეზზე. ნუ დღეს უცნაური ფორმით გამოხატავს ბატონი მამუკა თავისი პოლიტიკური ამბიციების რეალიზებას, მართალი გითხრათ. ამიტომ შეიძლება მე ვცდები, ამიტომ მაინტერესებს სხვების აზრიც, ხო? თქვენთან თანამშრომლობაზე უარი, უკვე ნათქვამი, ნუ ამ ფორმით ალბათ ბოლომდე კარების ჩაკეტვას არც სააკაშვილისგან არ გულისხმობს და არც ხაზარაძისგან, მაგრამ მაინც და თქვენ დროს დევნილობა, რაზეც კითხა სხვა შორის გადაცემს წამყვანმა, რომ ნუ მაშინ რატომ არა. და მაშინ რატომ არაზე პასუხი იყო, რომ 4 წლის წინ შოთაძე აკაჩავებდა პრაქტიკულად და იქაც იყო შეკითხვა მაშინ რატომ არა და არც ერთზე არ ყოფილა პასუხი მაშინ რატომ არა. და ეხლა ვკითხავთ რატომ მაშინ დღეს. რას ფიქრობთ? ნუ ეხლა მე არ ვიცი ხაზარაძეს ასე ვთქვათ ისტორია გასული 10 წლის მანძილზე 15-ის მის ბიზნეს საქმიანობის, მაგრამ ერთი რამ რაც ჩვენ დავინახეთ ძალიან ნათლად მისი დღევანდელი განცხადებიდან და ეს ტრენდი გაგრძელდება დარწმუნებული ვარ, ხო, დაიწყო სხვა ბიზნესმენები დღეს ხაზარაძე საუბრობს, სხვა ისაუბრებს, დავინახეთ რა ქვეყანაში ცხოვრობთ, ხო, სადაც უბრალოდ იბარებენ და ფაქტიურად ესე როგორც რაღაცა იგივე ქვეყანაში ცხოვრობთ მაშინ. ხო, არ ვიცი, ცოტა ვერ გავიგე, იმიტომ რომ მეურვე ამბობს, რომ სასამართლოში მოახერხა მაშინ თავისუფლებების დაცვა და ხა მაინც კარგად არ მესმის, ანუ ესე იგი ბანკი 9 წლის განმავლობაში გახდა ის, რაც ახლა არის, მართლა არ ვიცი, ხა ისტორია, ფაქტი არის, რომ TBC ბანკი წარმატებული ბიზნესი გახდა ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს, თვითონ ამბობს, რომ სასამართლოში მოაგვარა საბოლოოდ საქმე მის სასამართლოს. არ ვიცი, ხა დეტალები და ამის განხილვაში ვერ შევალ. ფაქტი არის ის, ამბობს იმას, რასაც ამბობს ასევე. მას გაუსაძლისი გახდა ხო მისი ცხოვრება და გასაძლები ყოფილა ნაციონალური მოძრაობის დროს SMS-ის მე ხო და ანუ უარესობისკენ მიდის საქმე. ეხლა მის პოზიციონირებას რაც შეეხება გასაგები არის მისი განცხადებები, იმიტომ რომ რეალურად ვინ არის მისი სამიზნე ხო? ვიცით რომ ნაციონალური მოძრაობის ამითი სხვა რამოს რომ არც ის და არც ის. ამითი ის ცდილობს რეალურად თუ ახლა ჩემი ანალიზით თუ გაინტერესებთ, ვფიქრობ რომ ცდილობს მიიზიდოს ის ამომრჩეველი, რომელიც არის ესეთი სეგმენტი და არც თუ ისე ცოტა, რომელსაც არც ნაციონალური მოძრაობა უნდა ამ ეტაპზე და არც ქართული ოცნება. ამაში ცუდი არაფერი არ არის. აქ ვფიქრობ ერთადერთი საკითხი რაც დგება და ამაზე სამწუხაროდ ჩვენ ამომწურავ პასუხს ვერ მივიღებთ 2020-ის არჩევნების მეორე დღემდე. იქნება რეალურად ასე ვთქვათ, რეალურად რა გადაწყვეტილებას მიიღებს და რომელ ყოლობაში წაიღებს თავის ხმებს. მაგრამ მე კიდევ მინდა გიგისგან განსხვავებით, ხო, ოღონდ ასევე ვთქვა, რომ არა ქართული ოცნების არჩევანი იქნება შემდეგი არჩევნების შემდეგ. ჩემი შეხედულებით ჩვენ გვეყოლება კოალიციური მთავრობა და ეს კოალიციური მთავრობა შეიძლება შეიქმნას კარგ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობის გარშემო და ცუდ შემთხვევაში ქართული ოცნების ასე პოლარიზებულად ხედავთ ამ ამბავს. მე ესე ვხედავ გიგისგან განსხვავებით დავასრულებ უბრალოდ ერთადერთი თუ შეიძლება მე მგონია რომ ეს არის ის რეალობა რომელიც არის ჩვენს გარშემო ბევრი მიზეზების გამო. პირველ რიგში, იცი რა, ცოტათ მე მგონი ილუზორულად ფიქრობს ის, ვისაც გონია, რომ დღეს ახლა შექმნის რაღაცა პარტიას, რაღაცა ნომერს აიღებს და მე ამითი რაღაც საკმარის ხმებს აიღებს. ხო 12 იქნება თუ რა. ტელევიზია ნომერი ავიღეთ და გიყურებენ. ხო, გიყურებენ, მაგრამ ჯერ დრო ჭირდება და ტელევიზია სხვა რაღაცა. თქვენ ესე ვთქვათ, ცნობად სხვა რამეა. ცნობადობის კაპიტალი აქვს ხაზარაძესაც. ხაზარაძეს აქვს პირადად, მაგრამ მისი პარტია, როგორც ესეთი სუბიექტი რა იქნება კიდევ ერთხელ ვამბობთ არ ვიცი. და ამიტომ მე არ ვიცი ხა დღეს ვერ ვიმარჩიელებ, შემიძლია მხოლოდ ჩემი ვარაუდი გამოთქვა, რომ ის ცოტათი ზედმეტად ოპტიმისტურად უყურებს საკუთარ პოლიტიკურ მომავალს. იქნება რატო არ გონიათ რომ ეს ყოფილი იძულებითი ნაბიჯებია, რასაც ერთის მხრივ ამბობთ რომ დაჭერის საწინააღმდეგო ფარი ხო არ არის. მე ოპტიმიზმის საფუძველს მას არ აძლევს, უბრალოდ ამას აკეთებს, იმიტომ რომ სხვა რა დარჩენია პრინციპი. ხო, მაგრამ მე ხო არ იტყვის რომ ამიტომ ვაკეთებ, რა მნიშვნელობა აქვს ამის. სხვა რა დარჩენია, ამიტომ ოპტიმისტურად საუბრობს ოპტიმიზმს ხაზარაძე მე ესე არ მეჩვენა. არა, ოპტიმისტურად საუბრობს საკუთარ მომავალზე, ხო, დღეს გვესმოდა რომ უმრავლესობით მოვალთ
შემდეგ არჩევნებზე და ასე შემდეგ გზავნილები. ამას გულისხმობ, რომ ახლა ეს არის ჩვეულებრივი პოლიტიკური რაღაცა ეს რო ვქო პოზიციონირება, რომელსაც რა თქმა უნდა არა ცოტა მათემატიკური აბსურდია. რას ფიქრობთ? ანალოგიურად პოლიტიკური პოზიციონირება მგონია და არც თუ ისე სასარგებლო, თუმცა ბუნებრივია სამომის ლეგიტიმურად აქ ამის უფლება ივარაუდოს წინა არჩევნებებიდან გამომდინარე, მაგრამ მე არ ვარ დარწმუნებული და უпростоრედ დარწმუნებულია, რომ არჩევანი ბიპოლარული არ იქნება და აუცილებლობით არ არის ის, ხა მე მოსახლეობას და მაყურებელს არ გადავტვირთავ ნაირ სახეობა კომბინაციებისა, რომელიც შეიძლება არჩევნების შემდეგ დაალაგდეს, მათ შორის ისეთი, რომ ნაციონალური მოძრაობის გარშემო არა, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის მონაწილეობით შეიქმნას კოალიციური მთავრობა. ამას არსებითი განსხვავება ნიშნავს, გიგი, ანუ ყველაზე დიდი ხმების მქონე პარტიებზე ლაპარაკობს ალბათ სალამ. ერთ რამეს ვიტყვი და მე გააგრძელე. ანუ ჩვენ რაღაც ვაკუუმში ხო არ მოვიგონებთ რაღაც ციფრებს, ანუ არსებობს პოლიტიკურ ტექნოლოგია არსებობს ერთადერთი რამე ეს არის გამოკითხვა, ხო? გამოკითხვა, რომელიც ჩატარდა ბოლოს და ეს იყო 20 ივნისამდე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ სწორედ მახსოვს, 26%-ს უწევდა მას რა ქვია ქართულ ოცნებას და 22%-ს ნაციონალურ მოძრაობას. ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები თვითონაც ძალიან კარგად იცი, ეს არის ასე ვთქვათ საპარტიო ძალიან მყარე. ანუ ეს 22% არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება შემცირდეს და შეიძლება მხოლოდ გაიზარდოს. ეს იყო 20 ივნისამდე. მე დარწმუნებული ვარ და ახლა იქნება მალე კვლევები, ნახოთ დაველოდოთ ამ კვლევის შედეგებს და მე შეგვიძლია შევიკრიბოთ და ნახოთ ჩემი პროგნოზი გამართლდება თუ არა, მაგრამ მე მგონია რომ არის რეალისტური, ძალიან რეალისტური შეიძლება ჩვენ უწევთ ქართულ ოცნებას. ამიტომ საუბრობ მე იმაზე, რომ შემდეგი კოალიციური მთავრობა ნუ ვიტყვით თუ ეს თქვენთვის მიუღებელია რომ ნაციონალური მოძრაობის გარშემო შეიქმნება, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა იქნება ყველაზე დიდი მოთამაშე ამ კოალიციურ მე სხვა ირგვლივ შევცვალოთ აი ამ ტექსტით. არა. მე მხოლოდ გამიხარდება თუ ქართული ოცნება ვერ მოახერხებს პირველ ადგილზე გასვლას, თუმცა ამ გადმოსახედიდან ესე არ ჩანს, ამიტომ არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი თუ ნაციონალური მოძრაობა გავა პირველ ადგილზე, იქ ყველა კითხვა პასუხი გაცემულია. ამიტომ არც თეორიული ჰიპოთეტური მიდგომები იქნება საჭირო, არც არაფერი, გასაგები იქნება ყველაფერი. მაგრამ მოდი ესე ვთქვათ, დაუშვათ ალბათობა, რომ ესე ვერ მოხდება, იმიტომ რომ ალბათობა ამისი არის ძალიან მაღალი. ჯერჯერობით. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ხა ჰიპოთეტურად ვსაუბრობთ. რატო არ მინდა მე რომ გადავღალო მაყურებელი ამ ტექნოლოგიას? მრავალ კომბინაციას გეტყვი, სადაც არანაციონალური მოძრაობის ირგვლივ, არამედ არანაციონალური მოძრაობის მონაწილეობით შესაძლებელი იქნება მთავრობა, მაგალითად. და ამავე დროს უნდა გავითვალისწინოთ კანონმდებლობა, რაც გვაქვს, ხო? მაგალითად, სიტყვაზე ქართულმა ოცნებამ აიღო 35% და გავიდა პირველ ადგილზე. ამის ალბათობა ჯერჯერობით არის მაღალი. ხა ნუ მოვიტყვეთ თავს, ამ ერთ წელიწადში შეიძლება მეთქნას და შეიცვალოს სიტუაცია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამის გათვალისწინებით იმ ადმინ რესურსის ფულის და ძალადობის და ყველა მანიპულაციების და ტელევიზიების სოკოებით ამოთხრით და დათხრის მიხედვით თუ ვიმჟელებთ, შეიძლება ეს ესე მივიდეს. მაგრამ ყველა ვარიანტში რაც არის ცხადი, არის ის, რომ ის 50%-ს ვერ აიღებს. შესაბამისად ჭირდება მას პარტნიორები. ამიტომ არის მთავარი რომ დღეს, ხვალ, ზეგ და არჩევნებამდე, არჩევნების წინა დღემდე ჩვენ უნდა ვიძახოთ, რომ აი ვინ არ შეუქმნებას. მაგრამ ეხლა მოდი მაშინ ვთქვათ. შეიძლება იძახო გიგი, უბრალოდ სანდოობის საკითხი არის, რა თქმა უნდა, ხო ვიღაც უქმნები და ვიღაც არა რომ არ შეუქმნის. არა, სანდოობის საკითხია ყველაფერი. მე რა ვთქვა, რომ ბიზნეს არ შეუქმნთაურებას ხო, ახლა უფრო სანდო არის ვიდრე ვიღაც ხარაც. ვიდრე ხაზარაძე. გასაგებია, მაგრამ ახლა პერსონალურად, მაგრამ მე ხო გაცდით საუბარს. მაგალითად ვერ შევისა პირველ წარადგინა მთავრობა ჩავარდა, იმიტომ რომ არა აქვს 50%, მეორეჯერ წარადგინა ჩავარდა, შესაბამისად მერე გადადის მეორე. კი ბატონო, შეიძლება თქვენ იყოთ მეორე ადგილზე, მაგრამ ჩვენ სხვა პროდასალურ, იმიტომ რომ აქ გაითვალისწინეთ არსებობს ერთი მნიშვნელოვანი მომენტი. ამ წუთისთვის ქართულ ოცნებას და ნაციონალურ მოძრაობას კი აქვს ყველაზე სხვა პარტიებთან შედარებით მაღალი რეიტინგი, მაგრამ ეს მაღალი არის ასევე ნეგატიური რეიტინგიც და ნეგატიური მოლოდინები. მიხვდით? ამიტომ სავსებით შესაძლებელია ჩვენ ევროპულმა საქართველოს სხვა პროდასალურ პარტიებთან ერთად თქვენ შემოგთავაზოთ თავრობის შექმნა. მათ შორის თუ ხაზარაძე მოინდომს, მათ შორის შემოგთავაზოთ თქვენ, იმიტომ რომ ჯამურად ჩვენ შეიძლება ვიყოთ მეორეზე. რატომ ამბობ ამას? იმიტომ ხო რა თქმა უნდა, ბუნებრივია მე ევროპულ საქართველოს სურვილი ის, რომ
ჩვენ პირობებზე მოხდეს მთავრობის ფორმირება ბუნებრივი და ლეგიტიმურია, ისევე როგორც თქვენთვის იგივე სურვილი ბუნებრივი და ლეგიტიმური. რატო? იმიტომ რომ მე ვთვლი, რომ ევროპული საქართველოს გაცილებით უფრო რაციონალური და რეფორმისტული და რეალისტური მთავრობის დაკომპლექტება შეუძლია. მაგრამ ამიტომ გითხარ, კიდე შეიძლება უამრავი კომბინაცია დაგიხადო და ამიტომ მოსახლეობას არ გადავდა. ამიტომ მთავარი და დავასრულებ. ყველაზე უფრო დიდი ოპოზიციური ძალა ვერ ქმნის მთავრობას და მეორე მას შემდეგ გასული საქართველოს რეალისტურად გამოიყურება. სულტად რეალისტურად გამოიყურება. როდესაც მეორე ადგილზე გასულ ოპოზიციურ პარტიას მეორე ადგილზე, რომელსაც ობიექტურად ბევრი ამომრჩეველი ყავს, ამავე დროს მას აქვს ასევე იგივე კვლევებით ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მიუღებლობის რეიტინგი. ამიტომ ეს ყველაფერი შესაძლებელია და ამიტომ ჩვენ ეს საწყენად კი არ უნდა გავაკეთოთ. ჩვენ უნდა გავაკეთოთ და დავასრულებ რაც შეიძლება. ეს უნდა რატო? ამოცანიდან უნდა გამოვიდეთ. ამოცანა რა არის? ამოცანა არის ის, რომ ივანიშვილი თუ ვერ შექმნის მთავრობას საქართველოს პრემიერი აუცილებელია არ არის აუცილებელი კაცო. არა, აუცილებელი რა ეს მოლაპარაკების საგანია. ერთი წუთი რა დავასრულებთ. ივანიშვილის ამოცანა იქნება შემდეგი, თუ თვითონ ვერ ქმნის, შექმნას ქაოსი. და ჩვენ ამაში არ უნდა შევუწყოთ ხელი. ეს არის მთავარი ამოცანა და ამ ყველაფრის პრევენცია ზუსტად არის ის, თორე მთავარი ისევ მეორე არის ის, რომ ივანიშვილი გაუშვათ ისე რომ გრევა და რბევა არ მოხდეს. მოკლე პასუხი და სხვა სტუმრების ჩართვაზე გადავალ თუ შეიძლება. ვიტყვი, მე მიმაჩნია რომ ჩვენ ყველას კარგად გვესმის ეს ნულოვანი ბარიერი ივანიშვილმა მოიგონა, იმიტომ რომ იმედი აქვს რომ არჩევნების შემდეგ იყიდის, პირდაპირ ვამბობ, იყიდის უბრალოდ მართლ კოალიციას. და ჩვენ ეხლა წინასწარ მე და თქვენ ამ სტუდიაში ვერ განსხვავებთ რა მოხდება არჩევნების შემდეგ დღეს. ამას ამომრჩეველსაც სხვა შორის ძალიან გაუჭირდება ამის განსაზღვრა. სწორედ ამიტომ მე როგორც ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ წარმომადგენელს მიმაჩნია, რომ ქართული ხალხი არის რასაკმარისად ბრძენი მომავალ არჩევნებში ძალიან დიდი რაოდენობით და ბევრად მეტი ადამიანი ვიდრე აქამდე ხმას მისცემს იმ პოლიტიკურ ძალას, რომელიც ზუსტად იცის, რომ არის, ასე ვთქვათ, მთავარი მოწინააღმდეგე ბიძინა ივანიშვილის. და ესეთი ძალა არის ნაციონალური მოძრაობა, დაპირება, რომ თქვენ მოგსპობთ და გაგანადგურებთ, როგორ გითხრა, გახარია, აღარ მახსოვს, დაგამთავრებთ. ეს დაპირება და ის რომ ნაციონალური მოძრაობა არის ესეთი სამი სამთავრობის ამას მხოლოდ თქვენ პარტიას არ გასაგებია, მაგრამ ჩემი რემარკა უკვე თქვი, ამიტომ მოკლედ მნიშვნელობა მე მიმეჩნია რომ მაინც მოხდება ასე ვთქვათ მოკლედ ეხლა ჩვენ მოკლედ კარგია პარტიულ სექტარიანულ დავაში რო არ გადავიდეს ისევ მეორე დაუბრუნდეთ მთავარ ამოცანა. მთავარი ამოცანა არის ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლების ძალაუფლების მონოპოლის დამსხვრება. გასაგებია და ამ საქმეში გჭირდება სანდო მოკავშირეები. სანდო მოკავშირეები. მოდით ჩართვებზე გადავიდეთ ჩვენი სტუმრები, რომლებიც გვეყოლება ეთერში, ველაპარაკებით ამ თემაზე და სხვა თემაზეც გადავალთ და მერე დავბრუნდებით სტუდიაზე. ქალბატონ თაკო ჩარკვიანი. ქალბატონ თაკო, თქვენც ახალბედა ხართ პოლიტიკაში. რა ნახეთ დღეს ანაკლიის პლაჟებზე. რა შეფასებას მისცემდით ამას ყველაფერს? მე ძალიან მალე ვიყავი ეთერში ამ პრეზენტაციის შემდეგ პალიტრა ნიუსზე და იქვე ჩემი შეფასება იქვე ვთქვი. მე მამუკა ხაზარაძეს რაღაცა პოლიტიკურ ლიდერად, სერიოზულ პოლიტიკურ ლიდერად მე ვერ ვხედავ. რატომ ალბათ ბუნებრივია ყველას არა, ჯერ ვერ ხედავთ ქალბატონ თაკო თუ საერთოდ ვერ ხედავთ? საერთოდ ვერ ხედავ. საერთოდ ვერ ხედავ. არა, იცით რა შეა საქმე? ზოგადად ლიდერობის თვისებები მამუკა ხაზარაძეს აქვს, ხა ის არ არის. არა, ეს არ არის საკმარისი იმისთვის, რაც ხალხს გადაუტანია წლების განმავლობაში. იცით, ნიკა, 90-იანი წლებიდან მე არანაირად არ ვაკნინებ, მხოლოდ ფაქტებზე მაქვს ხა საუბარი, თორე ისე პიროვნულად მე როდესაც ანაკლიაზე იყო საუბარი, მე ტელევიზიით მას მხარი დავუჭირე, უბრალოდ მხარი დავუჭირე ანაკლიის პროექტის არ გაჩერებას, ხვდებით? და ჩავთვალე ეს იყო მავნებლობა კერძოდ ივანიშვილის მხრიდან და საერთოდ ხელისუფლების და ნუ მგონია რომ ყველაფერს მხოლოდ ივანიშვილი აკეთებს და მას ყავს თავისი ასე ვთქვათ მომსახურე პერსონალი.
მაგრამ 90-იანი წლებიდან ვფიქრობ, რომ იცით ის ძალიან კარგად და ძალიან მარდად იყო შეზრდილი იმ ძალიან მახინჯ სისტემასთან, რომელმა სისტემაც ნებსით თუ უნებლიეთ ძალიან გააწვალა. თქვენ ხაზარაძეზე საუბრობთ? ხაზარაძეზე ვსაუბრობ. რა სისტემასთან იყო ხალხთან? ეს იყო აი ის როგორ გითხრათ, როგორ გამოძდით ხოლმე იცით ხშირ შემთხვევაში ბანკირებს. მე მესმის ხა პასუხი შეიძლება ბანკზე ლაპარაკობთ, რომ ის იყო მავნებლური სისტემა, რატო იყო მავნებლური სისტემა? მავნებლური იყო, როგორ გითხრათ, როდესაც ევროპული ყველაფერი გინდა შენ, მაშინ ისიც უნდა გინდოდეს, როგორც ევროპაშია. მე მაგალითად მომხრევარ ისეთი კოალიციური მთავრობის, რომელიც იზრუნებს, რომ ასე არ ყირაობდეს ლარი და შესაბამისად პროცენტი არ იყოს 17 და 22. გასაგები, ან თქვენ ახლა ესე ვთქვათ, სააკაშვილის ტრენდზე ჯდებით და მევახშეობის იცით რა, მე არავის ტრენდზე არ ვზივარ ხოლმე, თუ ემთხვევა მიხარია ხოლმე ნიჭიერი ადამიანების თქვენ ვფიქრობთ, რომ მევახშეობის ელემენტები ხაზარაძის საქმიანობაში იყო. როგორ გითხრათ, ზოგადად სისტემა 90-იანი წლების სისტემა საერთოდ იყო მევახშეური სისტემა, ხოლმე თანხმებით არა უბედურება იყო. მაგრამ ესე გაჩნდა ეს ბანკები ძალიან ცუდი მე რომ გაჩნდა, ერთხელ მაინც უნდა გაგიჩნდეს სურვილი ამ 30 წლის მანძილზე, რომ რაღაცნაირად ნოვატორი იყო იმაში, რომ რაღაც შეიცვალოს და დაინგრეს. მე სურვილი არ მინახავს. კარგი, გასაგებია წარსული შეფასება. დღეს რა მოისმინეთ? დღეს მოვისმინე მე ინგასთან და რატომ ვამბობ? ბევრად უფრო რბილი ვიყავი დღეს ალბათ პალიტრის ეთერში, ვიდრე ახლა ვიქნები, იმიტომ რომ მე მოვისმინე ასეთი რამ, რომ თურმე რამოდენიმე წლის წინ კერძოდ გონი 3-4 წლის წინ თუ 3 წლის წინ შოთაძესთან ერთად მისთვის მოუწყვიათ გარჩევები. გავოცდი. ხო, მაგრამ ნაციონალური მოძრაობის დროსაც ესეც. რა თქმა უნდა, მოვისმინე, მაგრამ მე ახლა მაინტერესებს ის ნაციონალური მოძრაობა, რომ წავიდა უკვე 8 წელია ახალი ხელისუფლება ყავს და მე ახლა ახალზე ვსაუბრობ, ხო მართალი ვარ არა? ხო ვისაუბრეთ იმაზე და ნუ ხوار შეიძლება ახლა წასულზე ვისაუბრო გადამდგარ პრეზიდენტზე, რომ არანორმალურობაა ეს. მე ვსაუბრობ დღევანდელ ვითარებაზე. შოთაძე, ანუ პროკურორი მომიყვანესო. ანუ შეუშინებიათ ეს კაცი. ახლა დანაშაულის აღწერა ეხლა რაც მოვისმინე. რა თქმა უნდა. და გავოცდი, იცით, სხვაჭერ ზინგამ ძალიან სწორად დაუსვა კითხვა, რომ რატომ არ თქვით ამ ყველაფრის შესახებ, რატომ არ გვამცნეთო, ანუ საზოგადოება რატომ არ გაიგო. ეს ერთი და მეორე. რა საოცარია, იცით, ჯერ ეს ერთი დანაშაულის დაფარვა წარმოუდგენელი, პირდაპირ პროკურორია ჩართული, წარმოიდგინეთ დანაშაულებრივ ქმედებაში. ანუ მე როგორ უნდა ვენდო პოლიტიკაში მოსულ ახალ ლიდერს, რომელსაც საქართველოს ინსტიტუციების შექმნა უნდა დემოკრატიულის, რომელსაც პროკურორის დანაშაულებრივ ქმედებას მალავს. გაოცებული ვარ. აი, ნუ პირდაპირ მე ეს რა მოვისმინე. ეს ერთი. ჩვენ ახლა ვზივართ სტუდიაში თუ შენობაში, სადაც ასევე დაკაჩავებული ბიზნესმენი არის მფლობელი, მაგრამ მან ეს ყველაფერი არ დამალა სხვა შორის და ხო და აი ამაზეა საუბარი და ძალიან მისასალმებელია რომ არ დამალა. ძალიან მნიშვნელოვანია. ხო, მაგრამ ეხლა თქვა ხაზარაძე, მიქნებ ეგრე მიუდგეთ, რომ ჯობს გვიამიდრე არასდროს. აი, ეს რა შემხედოთ. მე ზუსტად გეტყვით, რომ მგონია ასე ყოველ შემთხვევაში, რომ ამ მრჩეველი ასე არ მიუდგება და სწორად, იმიტომ რომ ხალხი იცით რაღაცნაირად არ ივიწყებს ხოლმე. ფიქრობთ, რომ იმ სეგმენტს, რომელსაც ვერ მოიცავს ვერც ნაციონალური მოძრაობა, ვერც ევროპული საქართველო, ვერც მათი, ასე ვთქვათ, ირგვლივ მყოფი შლეიფი პარტიები, საწყენად არ მომბობ, აი მცირე პარტიები, იქითაც და აქითაც, აი იმ სეგმენტის ასათვისებად უბრალოდ პრაგმატულად მნიშვნელოვანი და საინტერესოა ხაზარაძის არსებობა პოლიტიკურ ლანდშაფტში. მე თქვენ ახლა ლანდშაფტში. საინტერესო რაღაცას გეტყვით, წეგანაც გაიჟღერა ამან და რადიკალურად არ ვეთანხმები ამ მოსაზრებას, რატომ ეხლავე გეტყვით. იმიტომ რომ ის სეგმენტი მინდა გითხრათ, რომელზეც მათ გათვლილი აქვთ თავიანთი ჭკუით. ის მათგან გაუბედურებული ხალხია, ჩემო ნიკა. რომელიც ზუსტად ჩვენ პარტიაში მოდის ხოლმე სისტემატურად. რა თქმა უნდა, ძვირფასო. მნიშვნელობა კი არა აქვს, შენ წეგან თქვა, რომ არ გამისახლებიაო. ხალხიო, მაპატიეთ, არ გაგისახლებია, მაგრამ 20% და 18% იხდი და დაქცეულია ოჯახები. ამაზეა საუბარი. საშუალო ფენა ზუსტადაც არ მისცემს ხაზარაძეს ხმას, იმიტომ რომ ყველაზე მეტი ზიანი მას მიადგა მისი ამ საბანკო ცოტა როგორც თქვენ ამბობ, მტაცებლური საბანკო პოლიტიკით 90-იან წლების დასაწყისში. რა თქმა უნდა, ნიკა, საბანკო პოლიტიკით კი არა, საქართველოში აი ამ სისტემით, ზუსტად ამ ტიპის ბანკირები რომ არიან, მე გეტყვით თქვენ, ბევრი ძალიან საინტერესო საქმე აქვს მას გაკეთებული. მე მაგალითად მომსწრებარ კონსერვატორიაში, მაგალითად ძალიან საინტერესოდ შეუწყო მან ხელი ერთ-ერთი ფესტივალის დაფინანსებას. მე არ მიყვარს ხოლმე ადამიანებს რაღაცებს დაუკარგო. მაგრამ იცით რას გეტყვით? გაუბედურებული ხალხიდან რო ფული ამოგაქვს და მე აკეთებ ხელმოქმედებას, ამას ივანიშვილიც აკეთებს.
და საბოლოოდ აღმოჩნდა რომ თავარ შეკითხვაზე რა გაიგეთ მოკლედ ჩართვა გვაქვს და ამით დავასრულოთ და თურმე ივანიშვილიც ქველმოქმედებებს იცით რა დღეს უკვე ყველაფერი ძალიან ჩანს ამიტომ მე არ მგონია რომ ის სერიოზულად აღიქვან მოკლედ ჩართვა პირველი კიდე მეორე თემაზე ჩაგთავ ძალიან მოკლედ უნდა დაგველოდოთ თუ სურვილი გექნებათ ამაზე მიპასუხეთ და დავასრულოთ ამ თემაზე თუ შეიძლება რა გაიგეთ დღეს თქვენ არის თუ არა ხაზარაძე გარანტირებულად ანტი ივანიშვილის ანტი ბიზნესური კოალიციის წევრი. აი ეს გაიგეთ თუ არა? ნიკა, იცით რა? მე თვითონ ნიკა, ეხლა ვაგეტყვით. მე თვითონ ვარ ბიზნესში მყოფი ადამიანის მეუღლე. ამიტომ მე ზუსტად გეტყვით, რომ ასე შეშინებული კაცი პროკურორისგან და სისტემისგან ხალხს ვერ გამოადგება. შენ უნდა როდესაც მიდიხარ დიდ ბრძოლაში და ბიზნესში ხარ და მე შემიძლია თამამად ვთქვა ყოფილი ხელისუფლების დროსაც უკან არ დაგვიხევია ოჯახს შენ უნდა იცოდე რომ შენ ბიზნეს შეიძლება რაღაც შეეხოს და შენ უნდა გადადო შეეხო ხაზარაძის ბიზნეს უკვე ხო და როდესაც შეეხო მაშინ დააპირა მან ხალხზე ზრუნვა ესეთი კაცი ხალხს გეკითხებით ივანიშვილთან მისი მიბრუნების ანუ არ მიბრუნების წერტილი ასე ვთქვათ გავლილი აქვს თუ არა ასე შეშინებად შეუძლიათ ის ყოველთვის ყველგან უკან მიმბრუნებელია. გასაგებია, მადლობ. ეს არის ჩემი აზრი. დიდი მადლობა. ეხლა ჩვენთვის რამდენიმე წამში იქნება ჩართვა, რასაც კაპიტანი თაკო ამბობს, რომ ზუსტად საშუალო ფენის პრობლემა, საშუალო ფენის ექნება პრობლემა ხაზარაძესთან. იმიტომ რომ ზუსტად ეს ხალხი დაზარალდა 90-იან წლებში საბანკო მტაცებლური პოლიტიკით. აი, შენ როგორ უყურებ გიგი ამას? მე სხვანაირად უყურებ, ჯერ ისეთი 90-იან წლების საბანკო მტაცებლური პოლიტიკა მაინდა-მაინც პირდაპირ ტიბისისთან არ არის ასოცირებული, იქ აჩი ბანკები და სხვადასხვა ესა. ამიტომ ხა 90-იან წლებს ნუ მოვიყვანთ საერთო არგუმენტად, ჩემი აზრით არარელევანტურია. გავიგე, მაგრამ თუ ანაბრებზე ვსაუბრობ, უკვე უფრო ანუჩხარტიშვილთანაა ეს ასოცირებული, სამართლიანად თუ სამართლოდ ამაზე ხა არ შევიდეთ, ფაქტია რომ ეს ფაქტია. ისე ვიმეორებ ჩვენ ევროპული საქართველო საბანკო პოპულიზმში არ შევალთ. იმიტომ რომ და შეიძლება გასაგებია ნახევარ საქართველოს აქვს ვალი ამ ბანკის და შესაბამისად შეიძლება იყოს დამაზიანებელი ამ ადამიანის ხა ისე ამავე დროს ხა ესეც უნდა გვესმოდეს სწორედ ჯობს გვიან ვიდრე არაზოს რატო მაშინ არ ამოიღე ხმა სადაც შაკერი არსებობს ნებისმიერი ტელევიზიაში შევთოთ ნებისმიერი საინფორმაციო გადაცემა ნებისმიერი ადამიანის ინტერვიუს დროს შეგიძლია თქვა ეხლა ხო შენი დედავატი აი ეგეთი რაღაც ამიტომ ხა ეგ არის ერთი პოზიცია და მეორე არის ჯობს გვიან ვიდრე არაზროს არსებობენ ადამიანები რომლებიც ეხლა გაიღვიძე ხო იძახიან მეორე ადამიანები გავაგვეყოლება იქ საბანკო სპეკულაცია იქნება ხო ეს მათი პოლიტიკაა გასაგებია მე ვთვლი რომ ეს არ არის პასუხისმგებლობიანი დამოკიდებულება ჩვენი პრობლემა ბანკებში არის ის რომ ბანკები ზედმეტად შეზრდილი არიან ამ სახელმწიფოს და ქრონიკ კაპიტალიზმისკენ წავედით ამისთვის მეტი თავისუფლებაა საჭირო ის მაგალითად ონლაინ სესხები და დააკასტრილეს ის აბსოლუტურად არასწორი რაღაცა იყო იმიტომ რომ პოპულისტური არ არის პოპულარული შეიძლება არ არის ვიღაცა შეიძლება წევრად მაგრამ უნდა ვთქვათ ძალიან მარტივი რაღაცა ამის პარალელურად მოხდა ის რომ ადამიანები კი არ გამდიდრდნენ მათ ფული კვლავ ჭირდებათ წამლისთვისაც ბავშვისთვისა და ასე შემდეგ და როდესაც აი ამ ონლაინ სესხს ვერ იღებს იმას ვერ იღებს ამას და დაახჭო იმას ერთი წუთი მიდის შავ ბაზარზე იღებს ვიღაცისგან და მე ფულს ვერ ამოიღოს კრიმინალი გაეძარდა და ბრიტვას უსვამენ ხალხს ეს არის პრობლემა და ეს არის ივანიშვილის მიერ შექმნილი პრობლემა რომ ონლაინ სესხებთან დაკავშირებით მიღებული გადაწყვეტილებები არის ბანკების პრაქტიკულად კარტელური გარიგების შედეგი ხელისუფლებას შეკვრის და პრაქტიკულად ის რომ კი ბატონო ის რომ ბანკები არასოდეს ყველა მოიქცევა არასწორად თუ ამას მთავრობა მიცემს საშუალებას ამიტომ ადრესატი ჩვენი და ჩვენი კრიტიკის უნდა იყოს პირველ რიგში მთავრობა მეტი არა თუ შეიძლება ერთ რამეს ვიტყვი ახლა რაც არ უნდა ვაჩიოთ ჩვენ გიგი ბანკი კარგია თუ ცუდიას არ ვამბობ ჩვენ რამდენად შეიძლება ბანკში მუშაობის ასე ვთქვათ ფაქტორმა პოლიტიკურად ნეგატიური როლი ითამაშოს მის საბანკო სისტემის ავკარგენება სხვა დროს განვიხილოთ მაგრამ ერთი რამ არის ნათელი
მოდი გავიხსენოთ 2012 წელს ივანიშვილი როგორ მოევლინა ხო ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებას. ის არა უბრალოდ ძალიან მდიდარი ადამიანი იყო, არამედ იყო რაღაცა ესეთი მისტიური, აური, დაფარული, რაღაცა ფარული მეცენატი, ლეგენდები გაავრცელეს უბრალოდ, რომ ბიძინა ივანიშვილი აშენებს თურმე ყველაფერს ქვეყანაში და თვითონ რომ მოვა ხელისუფლებაში. ხო, ლეგენდირება ეს. კი, და ეხლა სწორი ეს ამართლიანია ესე არ არის, მამუკა ხაზარაძე ასევე იწყებს თავის პოლიტიკურ ასე ვთქვათ საქმიანობას ფეხში დაჭრილი იმ ფაქტით, რომ კრედიტორია და კრედიტორი არ უყვარს არავის. ხო, ეს არის ფაქტი. ამიტომ ეხლა ამაზე მე არ შევალ ამ განხილვაში სამართლიანად თუ არა სამართლიანად, მაგრამ ის რომ ხაზარაძე რომ იწყებს ახლა პოზიციას ისეთი ვითარებიდან, სადაც ის მე ვფიქრობ ძალიან ვიწრო წრის გარეშე პირდაპირ რო გითხრა ძალიან ვიწრო წრე მგონია იმ ადამიანების რომლებსაც ასე ვთქვათ მიაჩნიათ რომ მას აქვს ძალიან რაღაცა პოზიტიური როლი მათ ცხოვრებაში შესრულებული. ზოგადი განწყობა ადამიანების შენ გინდა პოპულიზმი დაუძახე ან პოპულიზმი დაუძახო თუ არ დაუძახოთ არის მე ვსაუბრობ როცა პოლიტიკოსები ლაპარაკობენ და არა გაჭირებული ადამიანები ეს განსხვავება ძალიან დიდი არ მიმაჩნია რომ როგორ გითხრა მისია ასე ვთქვათ ეს ბიოგრაფია ხო ყველა ჩვენი ბიოგრაფია გვაქვს და ამ შემთხვევაში მისი ბიოგრაფია როგორც ბანკირის ეს არის პოლიტიკური ასე ვთქვათ რაღაცა უპირატესობა მის კაპიტალზე ვლაპარაკობთ არ თუ არა უპირატესობა მაგრამ ჩვენ ვიცით ასევე რომ კაპიტალის სტრიმები შეიძლება გაიყინოს ამ შემთხვევაში მოდი რა მე მგონი ძალიან ბევრს ლაპარაკობთ ხაზარაძეს მე ერთადერთი და ამაზე დავასრულებ რა იმიტომ რომ მე მგონი ეს არის თემა გიგი მთავარი ისე ვიმეორებ და ტესტიც იქნება ეს რა ეხლა მოდი ეს ვთქვათ ერთ თვეში რომ ხაზარაძე და ჯაფარიძე ციხეში ჩააყუდოს ივანიშვილმა აი ეს მე ეს ლანძღვაგინება და რაღაცა ხო ლანძღვაგინება რატოა ეს გარჩევაა პოლიტიკური არა ჩვენზე არ ვსაუბრობ არა გასაგებია ეს მესმის ეს ყველაფერი მაგრამ არა ამიტომ ტესტი დაპირისპირების ეგ არის ჩააყუდოს ჯაფარიძე და ხაზარაძე დადასტურდება ის რომ ჩვენს ქვეყანაში არ გამოგადგება არანაირი ესე ვთქვათ პოლიტიკური პარტიის შექმნა ვერ დაგიცავს შენ ბიძინა ივანიშვილი ეგ დიდი ხანია დადასტურებულია მე ვიჯექი ციხეში ვერ გეტყვი ასე ვთქვათ ამ პოლიტიკურ პროექტს რო არანაირი შესაბამისად შემდეგ პერსპექტივაც არ ექნება ყოველთვის გასაგებია ასე რომ მომავალია ჩვენს ვფიქრობ ბევრ ამას ხო რა თქმა უნდა არანაირი პერსპექტივა არ ექნება იმიტომ რომ რა იქნება ანანასშვილი ხო არ გადაიბარეს პარტიის ლიდერობას არანაირი მე სიმართლე გითხრა რაციონალიზმის ფარგლებში გამოვრიცხავ, მაგრამ ის რომ ივანიშვილი რაციონალობის ფარგლებს მიღმა უკვე ესეც ჩანს, ამიტომ გამორიცხული არაფერი არ არის. სამკიცებს მაგამბოს და მე შეიძლება იქვე აღმოჩნდა. იმ დროს კონფერენციაზე სორდეგი ყო. შენც ფულის გამთეთრებლად თითლები, ეგენიც, მეც და რა ვიცი, ყველა ჩამორიგებული გვაქვს, ჩამორიგებული გვაქვს ეგ მუხლი ყველა. ის თქო, აუცილებლად რომ კიდე ერთხელ რომ გავიხსენოთ რამდენად აბსურდულ სახელმწიფოში გვიწევს ცხოვრება სახელმწიფო თქვია საერთოდ ამას ის ბრალდებები რაც არის ხაზარაძის წინააღმდეგ წარმოდგენილი სახელმწიფოს მხრიდან იურიდიულად რა თქმა უნდა ნონსენსია ანუ თავისთავად ეს გასაგებია რომ ფულის გათეთრება ეს რეალურად თუ ის შემადგენლობა რასაც აბრალებენ რომ გააკეთეს მათ ფულის გათხრება არ არის ეს ფულის გათხრება ასეთ შემთხვევაში არ არის და ეს უნდა გვახსოვდეს ანუ ეს უნდა ახსოვდეს ყველას და მათ შორის ხოთ შორის იმ ბიზნესმენებს რომლებიც გასუსულებიან და ხო ფიქრობენ რომ ჩუმად თუ იქნებიან ეგება მათთან გადაურჩნენ ბიძინა ივანიშვილს არ არსებობს არანაირი დაცვის ხაზი იურიდიული და სამართლებრივი ნიშანდობლივი რა ბიძინა ივანიშვილმა დაგასვია იმიტომ რომ ნებისმიერ დირექტორს შეიძლება ნიშანდობლივი ხაზარაძე დიდი ხანია ბიზნესშია, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ბიზნესმენად ითვლება. პრაქტიკულად ბიზნესმენები იქ არის. შემოჭრონია. ისე გამოუცხადება. ერთ მაგრამ იქ თან ეხლა მოძრაობის პრეზენტაცია და არა პარტიის, ანუ ესეთ ფორმალობებს როგორც ეს ბიზნეს სუბიექტები იცავენ ხოლმე, ეს შეიძლება მოვიდეს, იმაზე არ მოვიდეს, მაგრამ ფაქტი არის, მაგრამ ეს არის უფრო გლობალური პრობლემა, რომელიც ჩვენ გვაქვს და უკვე დიდი ხანია შევანაძის პერიოდიდან მოყოლებული, არის ის, რომ ავტომატურად როგორც წესი ბიზნესი არის ხელისუფლებისკენ
ნიშნულობა არ აქვს, ვინ არის მემარცხენეა, მემარჯვენეა, ხელისუფლებაში ცენტრისტია, ისეთია, ასეთია, როგორც ხდება, ამ ბიზნესიდან ვიღაცები ამოვარდებიან და მე ხდება ესე თქვათ სამყაროს სასიცოცხლო დაპირისპირება. ხა ესეთი იყო მაგალითად ჩვენი დაპირისპირება ბადრი პატარკაციშვილთან, ასეთი იყო შემდეგ ივანიშვილთან. ეს ორი, რა თქმა უნდა, აბსოლუტურად სხვა კალიბრის ფინანსური თვალსაზრისით სხვა კალიბრია, მაგრამ როგორც წესი და ეგ არის პრობლემა, რომ არავითარ თავისუფალ სუნთქვაზე თავისთავად ცხადია საუბარი არ არის და მირაჟი იყო, რომელიც რა ვიცი, პირველივე თვეებში ჩემთვის ახლა თავიდანვე ეს იყო, მაგრამ ბევრი ადამიანისთვის ეს რამდენიმე თვის წინ მამუკა ხაზარაძემ თქვა, რომ თავისუფლად სუნთქავდა სალამჟირობისთვის. კარგია ეს ნიკა, თუ შეიძლება ამას ვიტყვი, უბრალოდ რომ მე მახსოვს, მეც მომიწოდებია ხაზარად. შეიძლება ადამიანს ფულის შესთავაზონ და არ აიღოს, ან აიღოს, ხო, მაგრამ შეიძლება ადამიანს უთხრან, რომ ეს დაწეროს ან არ დაწეროს. რა სხვაობა ფულის აღებასა და რაღაცის ბიოგრაფიის ნაწილებია ყველაფერი, მაგრამ რა საჭირო ბიოგრაფია არსებობს შავი ლაქების გარეშე. რა სხვაობა მე ის ხალხის ეს ძალიან მოკლე ბიოგრაფია. ერთი წამით უკაცრავად ძალიან მოკლე ბიოგრაფიაზე ვლაპარაკობთ რა, ვარ მე მაგალითად, რომელსაც შესთავაზეს ფული არ აიღო და არის ესე როგორც არის. არის მამუკა ხაზარაძე, რომელსაც უთხრას, რომ დაწერე ეს, რომ ცუდი იყვნენ ნაცები და კარგია სალომეჟურობიშვილი, ეს ხდებოდა ერთი ნახევარ წელიც არ არის გასული გიგით, ძალიან მოკლე ბიოგრაფიაზე საუბრობ, რომელსაც დაწერა და თქვა, ხო? სხვაობა რა არის? ფულის აღებასა და ამის დაწერას შორის. აი სხვაობა რა არის? აი ბიძინა ივანიშვილთან მიკედლების ნიშანი არ თუ არა. პოლიტიკურ საფასურს იხდის. გავიგე, მაგრამ კიდევ ერთხელ რა თქმა უნდა, ანუ კოალიციურ მე თავი რაც მან აღვლეს ჩემს დამოკიდებულებას გეტყვით. ჩემთვის მნიშვნელოვანი არის, რომ მე არ ვარ, სანამ კითხვებს არ დაუშვავ, ყოველ შემთხვევაში თუ მოვა და გვიპასუხებს, მე არ ვარ დარწმუნებული პირდაპირ გეუბნებით, რომ მამუკა ხაზარაძეს არ ვიხილავთ ივანიშვილისთვის მთავრობის შემქმნელად. ამაში მე დარწმუნებული ჯერჯერობით არ ვარ და ეს მას არ ამიტომ არის ზუსტად ამიტომ არის მნიშვნელოვანი დღემუდან მარადჟამ არჩევნებამდე დღენია და ამეორებინა და ერთი რამე მინდა მოვიდეს ამისთვის და მე გითხრას იგივე. რა თქმა უნდა, სრულიად ვიზიარებ და ეს არის ჩემი პოზიციაც, რაც აქამდე თქვი, სანდოობის საკითხი არის აქ მთავარი. და მეორე, ამავე დროს სანდოობა ჯერჯერობით გატესტილი არ არის. არ არის. უпростоრად გატესტილია და გატესტილია და ნეგატიური პასუხი. და მეორე, ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ მე მახსოვს, მე პირადად მრავალჯერ მომიწოდებია სხვადასხვა ეთერებიდან ხაზარაძესთვის, რომ ხმა მოიღო ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებით თვეების მანძილზე. კი, რუსთაველსაც მოუწოდებია, რომ მოსულიყო და რამე ეთქვა საერთოდ და არ მოსულა. და არ გააკეთა ეს. ახლა აქ მე ერთი რამე მინდა ვთქვა, იმიტომ რომ ყველა ისტორიიდან რაღაცა გაკვეთილი უნდა გამოვიტანოთ, ხო? და ხაზარაძის ამბიდან სხვებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი გაკვეთილი არის, რომ გაჩუმება ჩაყოვა არ არსებობს. ანუ ბიძინა ივანიშვილი არის ადამიანი, რომელსაც თითს რომ მიცემს მოგაჭამს ხელს და მე რა გადაკლაპავს მთლიანად. ამიტომ მადლობთ. მოდით ახლა ვნახოთ იმ ადამიანების დამოკიდებულება, წარმოადგენლის დამოკიდებულება, ვისაც საბანკო სპეკულაციები ნეგატიური სულად გასაგებია, იმიტომ რომ მემარცხენე პარტიაა გაგა გუგავა ეთერში, მაგრამ გაგას მინდა სხვანაირად ვკითხო, გაგა გასაგებია ჩემთვის ბანკირობა, მევახშეობა, ეს თქვენი დამოკიდებულება ყველაფერი გასაგებია. შენ კონკრეტულად რა მოისმინა ივანიშვილთან დამოკიდებულების თვალსაზრისით, რა თქვა ამ კაცმა დღეს, ერთი და მეორე, როგორც ძალიან გამოცდილმა პოლიტიკოსმა, დიდი ხნის პოლიტიკოსმა და კლასიკური ქართული პოლიტიკური პარტიის წევრმა, მოდი ესეც ვთქვათ, ლეიბორისტული პარტია ნამდვილად მიეკუთვნება ესეთი ტიპის პარტიებს. რა ნახე დღეს, ანუ შეფასება ნეიტრალურად, როგორც პოლიტიკოს, შენი გამოცდილებით, აი ამას რა ერქვა, რაც დღეს იხილე. მოდი ამით დავიწყოთ და მე ივანიშვილთან დამოკიდებულებით დავასრულოთ. მევახშე და ბანკირი არ მინდა, ვიცით ისედაც ეს ყველაფერი. საღამოშვიდობისა, ნიკა, მივესალმები თქვენ სტუდიის სტუმრებს. მე უპირველეს ყოვლისა მინდა დავიწყო მოლოცვით, რაც თქვენ გააკეთეთ, ეს იყო მართლაც ფანტასტიკის სფეროდან და ეს შეუძლია მხოლოდ აი თავზე ხელაღებულ იდეალისტებს მართლაც ესეთები ხართ, ეს წარმოუდგენელი გამარჯვება, თქვენ მილიონები გელოდებოდათ, მაყურებელს გულისხმობ, გული აფანცქალებული და მართლაც ეს 20 დღე იყო სრულიად საინფორმაციო ქვევრი. ჭირდება გაგა. აი ბანკირები აქ მნიშვნელოვანი ხალხია სხვა შორის. ხო, მნიშვნელოვანი ხალხია და ბანკირებს ამებზე რო ეზრუნათ დღეს ნიანგის ცრემლებით დალტობილ მეებს არ მოვისმენდით ტირადებს იმის შესახებ, როგორი უსამართლოა ეს ქვეყანა. ხაზარაძე არის ოლიგარქიული ოჯახიდან წამოსული პერსონა.
90-იან წლებიდან დაიწყო ამ ოლიგარქიული სისტემის ჩამოყალიბება შევარდნაძის ეპოქაში, ტაცებლურ ეპოქაში, შემდეგ წინა რეჟიმის დროს გაძლიერდნენ, ხოლო ეხლა პრაქტიკულად ივანიშვილის ეპოქაში მივაღწიეთ ჩვენ საბანკო ოლიგარქიულ დიქტატურას, როდესაც ბანკები ფლობენ პოლიტიკურ ძალაუფლებას, ეკონომიკას, ფინანსებს, რომელიც წარმოადგენს ეკონომიკის სისხლს, ის უნდა ხმარდებოდეს სწორედ ეკონომიკის განვითარებას. ჩვენ უყურებთ ბანკები, რომლებიც არ დავიწყებ მევახშეობაზე, როდესაც გამოასახლეს, ხელში ჩაიგდეს, გაუბედურეს 100,000-ობით ჩვენი თანამოქალაქე. მე ვამბობ, როდესაც ბიზნესი მოკლეს მათ, ხელში ჩაიგდეს, მათ ხელთ უყრიათ დღეს არაპროფილური ბიზნესი. რა ესაქმებოდა ხაზარაძეს იმაში, რა ქვია, ანაკლეშ თუ ბანკირია, ბანკს აკრძალული აქვს არაპროფილური საქმიანობა. ხაზარაძის და ივანიშვილის დამსახურება ამ ეტაპზე რო ჩავარდა ანაკლიის სპორტი. ვერ გაიყვეს ერთმანეთში ეს. მეტი არაფერი ჯერ ქურდული მაპატიე ცლენგისათვის ხადნიაკი ჰქონდათ, იქ ვერ გაარჩიეს, ვერ გაიყვეს და მე ესე ვის რა ძალაუფლება ჰქონდა, გამოიყენა ერთმანეთის წინააღმდეგ და გადაწყვიტა მიზანი რა არის ხაზარაძისა პოლიტიკაში. სამშობლო ეძახის, უკანონობამ შეაწუხა, სიღატაკემ შეაწუხა. თქვენი აზრით. რა არის და ესე რა ქვია, საკუთარი ბიზნესის დაცვა, რო კვლავ გააგრძელოს ამ ქვეყნის ძარცვა. კაცი აცხადებდა, ურცხვად გამოსული იყო წინა ეთერში და აცხადებდა იმის შესახებ, რომ კაციშვილი არ გამოუსახლებიაო იმიდან, რა ქვია, ბინიდან სათავე ოფისი, სადაც აქვს TBC ბანკს დადებული, იქ იყო ცნობილი უნივერმაღი, მია პროცენტა მაღალ, საკმაოდ კაბალური პროცენტით თანხა, ვერ გადაიხადა და 800 თანამშრომელი გამოყარა იქიდან მე 100,000-ობით ოჯახი არაფერს არ ვამბობ. არ ვილაპარაკებდით, იმიტომ რომ ვიცით ეს ყველაფერი, თუმცა მინდა გითხრა რომ საოცარი განცხადებაა ნამდვილად რომ არავინ არ გამოუსახლებია ბანკს სახლიდან, ხა ეს მოხდება არ ვიცი მართლა გითხრა. მეცაც გეტყვით. ნიკა მეცაც გეტყვით. საინტერესოა ყოველ კვარტალური თვალსაზრისით ივანიშვილთან მისი მიმართებას და ანუ არ შემოbrunების წერტილი ივანიშვილთან არ დაბრუნების წერტილი გავლილი აქვს ხაზარაძე შენი აზრით თუ არა? არა, რა თქმა უნდა, ჯერ ერთი უპირველეს ყოვლისა დღესვე რო დაუძახოს მე დარწმუნებული ვარ ხაზარაძე აუცილებლად მივა, აუცილებლად გარიგდებიან თუ მათი ინტერესები დაემთხვევა და აუცილებლად დაალაგებენ სათავისო სიტუაციას და გააგრძელებენ. მათთვის ხო ეს ქვეყანა დიდი ქარვასლაა, დიდი ბანკია, სადაც ფული უნდა იშოვონ და სხვა ამაღლებული იდეალები ან განცდები ამ ქვეყნის მიმართ არ გააჩნია და მე მეორესაც გეტყვი, რო არ დაალაგოს და თქვა გადაკვეთილი კონდეს, თქვა ის წითელი ხაზი ივანიშვილთან მიმართებაში. მე რასხლებულოთ, აი მოვიდა ხაზარაძე, ვთქვათ, ხელისუფლებაში. რა განსხვავება იქნება მასა და ივანიშვილს შორის? განსხვავებას რას ხედავთ თქვენ? სხვა პოლიტიკა გატარდება ეკონომიკაში, სოციალური პოლიტიკა სხვა იქნება, სამართლიანი სასამართლო გვექნება, დემოკრატიულ რეფორმებს გაატარებს, სიტყვის თავისუფლება იქნება თუ რა იქნება? რატო გონია? ლაპარაკებს, მაგრამ დღეს გალაქტიონის ციტირება იყო. სხვა შორის ორივე ალუზია, რომელიც გალაქტიონთან დაკავშირებით გაჩნდა, ორივე იყო გალაქტიონის არსვლის წარმატებული პოეტიკიდან, რომელიც აი პირდაპირ საბჭოთა ეხებოდა ამას თავი დავანებოთ გალაქტიონის ნაცვლად. შუა იყო ლელო, პირდაპირ აი არაფერი კავშირი ამ ლექსთან გალაქტიონთან არა აქვს, პირდაპირ სასკოლო სახელმწიფოსთვის საბჭოთა დაკვეთით დაწერილი ლექსია, თან მაინც საბრძოლო ლელოზე ალუზიებით კარგი არ არის. უკეთესი იქნებოდა გალაქტიონის. ერთი წუთით გუგე უნდა მომისმინო. იმიტომ რომ რაგბი ერთიანობა გამარჯვება არ არის ცუდი ნამდვილად კარგია, თუმცა თლად ლელო რატო არის კარგი სიტყვა, მე არ ვიცი, უკვე ვთქვი რომ უცნაური ალუზიები ამ სიტყვამაც გააჩნდა, მაგრამ მეორე იყო კიდევ მნიშვნელოვანი ილია ჭავჭავაძის ყველობასთან დაკავშირებით. აქ თლად აცურება იყო ჩემი აზრით, იმიტომ რომ იგივე გალაქტიონს რო გააგრძელებ ილიათი, გალაქტიონს დაწერილი აქ ძალიან უცნაური შინაარსის ლექსი წიწამულში რომ მოკლეს ილია, მაშინ ეპოქა გათავდა დიდი ძველი სიმღერა დაიდილია, ფანტასტიკური გამოჩნდა ხიდი. ანუ ეს ლექსიც უცნაურად საბჭოთაა, იმიტომ რომ ილიათი ეპოქის დამთავრებას და ახალი კარგის დასაწყისის წინასწარმეტყველებაა თითქოს. იმიტომ რომ გალაქტიონმა და ილიამ ერთად ეს ყველაფერი შობა ჩემთვის ყოველ შემთხვევაში და რა ფანტასტიკური ხიდის გამოჩენაზე არის ლაპარაკი შენი აზრით? რამე რეალისტური არის ამ პორტთან დაკავშირებით მაინც რომ შეძლოს ხაზარაძემ თუნდაც პოლიტიკური ფარის შექმნით ჩემს სტუმრებსაც უნდა ველაპარაკო აი ამ ხიდად შეიძლება განვიხილოთ საერთოდ ხაზარაძე იქნება გამოგადგეთ ხიდად
კოალიციური მთავრობის შექმნის დროს არ ფიქრობთ ამას, რომ ივანიშვილის წინააღმდეგ შეიძლება თქვენვე გამოგადგეთ? ანუ რამე ტიპის ხიდი ეს კაცი არ არის? დავწყოთ გალაქტიონიდან უკეთესი იქნებოდა ამ პოეტის ციტირების ნაცვლად მეჯღანუაშვილის ციტატები რომ მოეტანა უფრო შეესაბამება მის პერსონას. ეხლა რაც შეეხება 12 მოციქულის ძებნას 12%-ამდე მის ბანკში რომ ჩამოეყვანა პროცენტი უკეთესი იქნებოდა. ამის გარდა მისი პარალელები ილიასთან, დავანებოთ რა თავი ამ ერის სულიერ მამას. აგერ ბიძინამ გავლო პარალელი ის გამოგვიცხადეს ილიად, ახლა ამან მეორე ილიაობა მოინდომა და გავიგე, აღარ მიპასუხებ საბანკო ტერმინოლოგიით. საინტერესო რაიმეს გეტყვით. ამ კაცმა რომ აიღოს იმდენი პროცენტი, რომ გადამწყვეტი იყოს ანტიბიძინური კოალიციის შეკვრისთვის. ითანამშრომლებთ მასთან თუ არა? რა თქმა უნდა, არა, მე მეცაც გეტყვით. ბიძინამ უნდა გაიმარჯოს? ვერ გაიმარჯვებს ბიძინა, მე მეცაც გეტყვით. ჩვენ უნდა მივიღოთ ერთად ანტიოლიგარქიული პაქტი, რომ აეკრძალოთ ოლიგარქებს პოლიტიკაში მონაწილეობა. სანამ პოლიტიკა რა თქმა უნდა. სანამ პოლიტიკაში იქნება ანანაცვლიშვილი და სანამ პოლიტიკაში, ნიკა დამთავრები, სანამ პოლიტიკაში იქნებიან ოლიგარქები, არა ოპოზიცია იქნება, პოზიცია იქნება ხელისუფლებაში, მანამდე ის უბედურება, რაც ტრიალებს 30 წელია ამ ქვეყანაში არ დასრულდება. განსაკუთრებით ბოლო 7 წელმა გვიჩვენა, რომ ეს არის უბედურება, ეს არის სახადი, ჩვენ ისინი უნდა მოვიცილოთ. გასაგებია, მადლობთ. შემდეგ სტუმარი იქნება ანანაცვლიშვილი, მაინდა-მაინც მოდი ახლა პირდაპირ თქვათ რა, დიდი ენთუზიაზმი ხაზარაძის მოვლენებასთან დაკავშირებით არ არის სტუდიაში. მე მაქვს გარკვეული ენთუზიაზმი, უბრალოდ შეკითხვები მაქვს და ეს შეკითხვები მაინტერესებს როგორ იქნება პასუხგანცემული, ამის შემდეგ შეიძლება გაიზარდოს და შემცირდეს. იცით, დღეს ჩემმა ერთმა მეგობარმა დაწერა Facebook-ზე, ხა არ ვიტყვი ვინ, მაგრამ მე მგონი ენა მოსწრებულად დაწერა და იცი რა დაწერა? არ გინდა გითხრა რა დაწერა? პოლიტიკა ჩვენი თამაში არ არის. მე მგონია რომ ჩემ შემთხვევაში არის ერთი ფრაზა ჩემი მეგობარმა რაც დაწერა. დიდი აქტინება არ იყო სხვა შორის, მე ვერ ვიტყვი რომ აქტინება იყო. ყველაზე ჰიტი ამასთან დაკავშირებით არის მოცურავე მიშა. არა, ეს მოცურავე მიშა თავის მოცურავე ხიდით, ეგ კარგია, მაგრამ არა. ეს პროცენტის ნიშანი იყო ტიბისის პერებში, ხაზარაძე დემოკრატები, ეტყობა ეს მანამდე სამსახელი იქნებოდა და ენა მამული იპოთეკა და აი მე მგონი ეგ ლეიბორისტები იყვნენ ავტორები. ლეიბორისტები იქნებოდნენ ავტორები, მაგრამ ეს ხო გესმის გიგი რომ იქნება მთელი რა თქმა უნდა ეს გამანდები მთელი პოლიტიკური პროცესი. რა თქმა უნდა გასაგებია. თუმცა ძალიან საინტერესოა მაინც რის წამოღებას შეძლებს ასე ვთქვათ იმ სპექტრიდან, რომელიც არ არის ჩამოყალიბებული კონვენციური ოპოზიციური პარტიების. ჩემთვის მაგალითად ეს არის საინტერესო და ეს ენთუზიაზმს იწვევს ჩვენთვის, მაგრამ მაინტერესებს შეკითხვები. უნდა ისე თქვათ, ბიძინა ივანიშვილმა მისდა უნებურად რამდენიმე კარგი სტერეოტიპი, უბრალოდ მავნე სტერეოტიპი დაანგრია. მაგალითად, პირველი ჩვენში არსებობდა სტერეოტიპი, რა, სამწუხაროდ უფრო ღარიბი ქვეყნებისთვის დამახასიათებელია. აი, მდიდარი კაცია მოვა ეხლა და თავის ფულს დახარჯავს და ჩვენ გვიშურს. არა. ეგ ტრადიციულად ისაც არსებობდა არსენა უძელაშვილიდან დასწრებული. ეგ ერთი სტერეოტიპი, რომელიც დაინგრა და კარგია. მეორე სტერეოტიპი, მდიდარი კაცია, მოვა და არ მოიპარავს. მოვიდა და ისეთი მომპარავები მოიყვანა, რომელიც ამ საცუთავ ქვეყანას არ ახსოვს 90-იანი წლებიდან. ხაზარაძეს აწეპებული ქონია მთელი პრობლემური სტერეოტიპი. არა, პრობლემური სტერეოტიპი ხო და ამიტომ ეს არის ძალიან კარგი. რომელიც მესამე სტერეოტიპის დაანგრია, მე მახსოვს ბიძინა ივანიშვილის გარშემო შემოკრებილი ხალხი, რომელიც ახლა აღარ არის მის გვერდზე, რომ მეუბნებოდა რომ ბიზნესმენია თვითონ ამდენი ფული იშოვნა, შენ წარმოგიდგენია საქართველოს ეკონომიკას როგორ ააყვავებს და რას ისა. არა, მთავარი სტერეოტიპი დაანგრია ჩემი აზრით. მოვიყვანთ და თუ არ მოგვეწონება, ბოლო-ბოლო გადავირჩევთ. აი ეს სტერეოტიპი კი ნამდვილად დაანგრია, იმიტომ რომ გადარჩევის თავისუფლება ნამდვილად არ მოუწია ჩვენთვის. ეგ სტერეოტიპი ჯერ არ დაუნგრევია, ეგ თვითონ დაანგრია. ჩვენ უნდა დავიცვათ სხვა ადამიანები იბრძვიან ამ სტერეოტიპის დასანგრევას, მაგრამ ამ თვალსაზრისით ეხლა მე ნამდვილად არ გამოვდგები იმის ადვოკატად, რო ქვია, რომ
ყველა მდიდარი უნდა გაღარიბდეს, ჩვენი პოლიტიკა ყოველთვის უნდა იყოს, რომ ღარიბი უნდა გამდიდრდეს. ამიტომ ეს რაღაცნაირი ესე ვთქვათ, ერთ არშიაზე მოჭრა არასწორია, მაგრამ პოლიტიკაში რომ მეტი სიფრთხილით ჩვენი საზოგადოება მოეკიდება ადამიანს, რომელიც გამოირჩევა მარტო სიმდიდრით და იმის იქით არაფრით. ეხლა სიმდიდრეს ჩვენთან ეს ხელმოქმედება პაკეტში უნდა. სიმდიდრის იქით შენი აზრით. ეს პაკეტში ერთად არის სიმდიდრე ხელმოქმედება ხაზარაძე რითი გამოირჩევა დიდად არ უყურებ ამ ხელმოქმედებასაც როგორც ხელმოქმედება ბიზნესმენშვილის ახლა ნახეთ რომ გადასახადებისგან თავისარდება არის ალბათ რითი გამოირჩევა რამ კითხე რითი გამოირჩევა ხაზარაძე სიმდიდრის მიღმა და მე ანანასკუშვილს გავესაუბრებ მე როგორც პოლიტიკოსი ის ჯერ კიდევ უნდა გაიაროს მთელი ის ბილიკი და ის მთელი კითხვების კასკადი რომელიც ჩემთვის არის კლასიკური ქართველი ბიზნესმენი რომელმაც იშოვა ფული შეხედულებები არის ეს მოგეწონა ეხა 12 მოციქულს 12 ჯერ 12 150 მე რაც არ მომეწონა მაგას გადავრჩებით მარტო ჩვენ ეს მოგეწონა არა მე არ მიყვარს ზედმეტი სიმბოლიზმი პოლიტიკაში თუმეტეს როდესაც ზედმეტი იმიტომ რომ პოლიტიკა და რელიგია უნდა იყოს გამიჯნული ერთმანეთისაგან, არ მომწონს, როდესაც ინტერვიუს უკან რაღაც ხატები უდგათ, ეს ანტირელიგიურია ჩემი აზრით და სწორედ იმ ხატების შეურაცხყოფელია. მე საერთოდ არ მიყვარს რელიგიური დისკურსის შემოტანა პოლიტიკაში. არის ეს ალუზიების დონეზე, არა თავს მოხვევით, როგორც ვთქვათ, აქამდე ჩვენ ბევრგან გვინახია. მაგრამ იყო ისეთი. რამდენიც ამბავია, ორიგინალური სწორი თქვა, იყო ეს ლირიულ რელიგიურ ელემენტები ნამდვილად ოდნავ მაინც ნუ პოზიტიურადაც მინდა შევხედო ისევ ვიმეორებ ჩვენ ესე ვთქვათ არა ვართ ჩამოყალიბებული დემოკრატიის ქვეყანა ჩვენთან ეს რა ქვია კონსერვატიზმი რომელიც შეფუთულია ჯერ საბჭოთა კონსერვატიზმში და სამწუხაროდ მარტო პრორუსულია ამიტომ თუ ხაზარაძე როგორც არა ხაზარაძე ერთ კონსერვატულ ხმებს წაიღებს და კარგია თუ გაჩნდება ჩვენ პოლიტიკაში სუბიექტი რომელიც იქნება კონსერვატული ოღონდ რელიგიური ხალხი რომელიც დასავლეთს უჭერს ხარ სადმე თუ წავა ეგ არის საკმაოდ ნიშნავანი ფორმულირებები გავაკეთოთ მე ვფიქრობ რომ პირველ რიგში ხაზარაძე ხა მოდი თავი არ მოვიტყოთ სიმდიდრითაც არ არის ძალიან გამორჩეული ხა ანუ თუ მაგაზე მიდგა საქმე ბიძინა ივანიშვილის არა მოდი ორი ის არის ხა ჯერ ერთი ბიძინა ივანიშვილი სხვა ლიგის მოთამაშეა ერთი და მეორე ეხლა დღეს მისი მდგომარეობა ფინანსურადაც ძალიან მძიმეა რეალურად გაყინული ანგარიშებით და ასე შემდეგ და ახლა რაც შეეხება თვითონ გემოვნების საკითხი არის მისი ასე ვთქვათ რაღაც მე არ ვიცი იმიტომ რომ მე არ ვიცი რა იდეოლოგია აქვს გასაგებია ამისთვის კი შეკითხვები უნდა დაისვას ამიტომ ეს კრიტიკული დისკურსი ჩემი აზრით დასრულდა ბუნებრივი და ჯანსაღია ჩემი აზრით ეს კრიტიკული დისკურსი და შეკითხვები რომელიც ჩვენ გვაქვს ყოველ შემთხვევაში მედიას და ბოლოს უნდა გამოკრისტალდეს ხაზარაძე როგორც რაღაცა ტიპის ფიგურა თავის ფასეულობები და მიმართულებებით ეხლა ვკითხავთ ალბათონ ანას რომელსაც ძალიან სიმპათიურად ვარ განწყობილი დიდი ხნის განმავლობაში და ანამ ეს იცის მაგრამ ეხლა მე არ ვესაუბრები ანანასხუშვილს როგორც ანანასხუშვილს მე მაინტერესებს მისი განმარტებები იმასთან დაკავშირებით რა მოაქვს ამ მოძრაობას ანა მოგესალმები არ შეგეშინდეს ის რომ კონვენციური მონაწილეები პოლიტიკის თქვენით დიდად ახლოვანებულები არ არიან თუმცა რაღაცა ღია კარებს ტოვებენ ეს აბსოლუტურად ნორმალურია არავის არ იღებენ ამ ლიგაში სიამოვნებით მაგრამ ამ სიამოვნებით მიღების ასე ვთქვათ დამსახურება და მოპოვება სავსებით შესაძლებელია მაგრამ კითხვები რა თქმა უნდა დარჩა ანა იმიტომ რომ ჩვენ პრინციპში ვერ მოვისმინეთ მთავარ კითხვებზე პასუხები ეს ლირიკაც რელიგიური დისკურსის რომელიც ჩემთვის მაინც მისტიური რელიგიური დისკურსი რომელიც გასაგები და მისაღებიც მაინც არ არის როცა აფუძნებ ამას ყველაფერს თუმცა გიგი არხის რომ შეიძლება კონსერვატორებისთვის გაგორებული კოჭი იყოსო აი ამ ყველაფრის მიღმა ლელოს დაწერის მართლა საბანკო პროდუქტის შეფუთვის მსგავსი პრეზენტაცია იყო ეს შეიძლება სწორი არჩევანი იყოს არავინ არ იცის ნახოთ რო გამოაჩენს მაგრამ მთავარი კითხვები ჯერჯერობით უპასუხოა ანა საით მიდიხართ რა არის თქვენი ასე ვთქვათ ფასეულობებით აწყობილი როგორი მძივია ეს აი რისგან შედგება ეს მძივი რა ფასეულობებისგან და
ასე ვთქვათ, სამართებლით გაქვთ თუ არა გავლილი, გადაჭრილი, ასე ვთქვათ, ყველა გზა ბიძინა ივანიშვილისკენ. აი ესენი ჯერჯერობით არ ვიცით ზუსტად, მაგრამ შეიძლება ესე იყოს. ამიტომ გეკითხები შენ თუ მზად ხარ, რა თქმა უნდა, ამაზე მიპასუხო და გაქვს ლეგიტიმაცია რომ და ავტორიზაცია რომ ეს საკითხები აქ განვიხილოთ ჩვენთან ერთად. მოგესალმები ნიკა, მივესალმები მაყურებელს, სტუდიის სტუმრებს. დიდი მადლობა მოწვევისთვის და მინდა რომ მოლოცვით დავიწყო, იმიტომ რომ მართლა ძალიან მიხარია რომ ის გეგმა, რომელიც არსებობდა ძალიან კრიტიკული და სწორი ტელევიზიის აორთქლების, გაქრობის არ შედგა. და ამის ნაცვლად შედგა უფრო მეტი კრიტიკული ხმა. ეს არის ძალიან კარგი. ეხლა რაც შეეხება მოძრაობა ლელოს და იმ ასე რომ ვთქვათ დახვედრას, რომელიც ვნახეთ ხო თქვენ სტუდიაშიც ამ გადაცემაშიც და ზოგადად. გეთანხმები არა თუ ეს რაღაცა ხელგაშლილი და მოხარული, რაღაცა ცოტა ზოგიერთი პოლიტიკოსის თუ ექსპერტის მოსაზრებებში გარკვეულწილად ისტერიული ტონის შევნიშნე პირადად მე და არ მიკვირს, სრულიად არ მიკვირს, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებსაც მონოპოლიზირებული აქვთ სფერო, ამ შემთხვევაში პოლიტიკა, ეხლა გრძნობენ, რომ რაღაცა სრულიად ახალი შეიძლება დაიბადოს და ამ სრულიად ახალმა მათი ადგილი დაიკავოს. ეხლა ეს არ ამგონია, რომ ვინმეს ახარებდეს პოლიტიკურ სფეროში. რა შეიძლება დაიბადოს ახალი? ეს მოინტერესებს, თორე ის ნორმალურია, მაგის თუ შეგეშინდება, სრულიად ნორმალური და ბუნებრივი პროცესია. გადანაწილებული როცა არის სფერო და ახალი სეგმენტი შემოდის, ცხადი ყველა ბაზარზე და პოლიტიკურ ბაზარზე მათ შორის ესეთ რეაქციები არის. კი, მესმის აბსოლუტურად. შეიძლება ახალი დაიბადოს ჩვენ ამომრჩეველს და მედიას, ვისაც გვინდა რომ ამ ქვეყანაში თავისუფლება მოვიდეს ბოლო შემდეგი არჩევნებით. ჩვენ ეს გვაინტერესებს, რა ახალი შეიძლება დაიბადოს. აი ეს მოგვიყევით. კი, აქვე მკაფიოდ ვიტყვი, რომ ჩვენი მიზანი, ჩვენი გაერთიანების და ერთად დადგომის მიზანი არ არის რომელიმე პოლიტიკოსის ან პოლიტიკური ძალის გულის მოგება. ჩვენი მიზანია, რომ საქართველოს მოქალაქეებს რომლებიც ამ წლების განმავლობაში, ფაქტურად 30 წლის განმავლობაში, რაც დამოუკიდებელ სახელმწიფოს წვალებით რაღაცნაირად ვცდილობთ რომ შევქმნათ, რომელსაც აჯერებენ და ეუბნებიან, რომ შენ არა ხარ აქ მნიშვნელოვანი, აქ მნიშვნელოვანია რაღაცა ტიპის ელიტა, ამ შემთხვევაში პოლიტიკური ელიტა, შენ სახში დაჯექი. მომისმინე მე პოლიტიკოს როგორ გადავწყვეტ ამ ამბავს, რას მოგიფიქრებ და მე დამეთანხმე, მიიღე უსიტყვოდ ან გაბრაზდი, მაგრამ ნუ შენი გაბრაზება ჩემთვის საინტერესო არ იქნება. ეხლა მე სანამ ამ შემთხვევაში ვისაუბრებ ჩვენ რას ვთავაზობთ საზოგადოებას, პირველად მეძლევა ეს შესაძლებლობა, იმიტომ რომ აქამდე ხა ეს ჩემი პლატფორმა სხვა ტიპის იყო, მაგრამ ეხლა როგორც მოქალაქემ ახალგაზრდა ადამიანმა მინდა დაუსვა კითხვა ყველა იმ პოლიტიკოს, რომელიც ახლა დღეს გამოდის, პოზიციონირებს. მესმის აბსოლუტურად ძალიან საინტერესოა ჩემთვის მათი მოსაზრების მოსმენა და უფასო რჩევებია შეიძლება ესე შევაფასოთ. მაგრამ ეხლა მე გეკითხები თქვენ ახალგაზრდა ადამიანები, თქვენ რა გააკეთეთ იმ ქვეყნისთვის, რომ მე ახალგაზრდა ადამიანი დღეს არ ვგრძნობდე თავს დაუცველად უსამართლობის, სტაგნაციის, სიღარიბის, უიმედობისთვის და ჩემსავი ძალიან ბევრი ადამიანი მამუკა ხაზარაძემ რა გააკეთა ამ ძალიან ბევრი ერთი მაგალითი თქვა რომ 10,000 სამუშაო ადგილი შექმნა, ხო? არა, ერთი წუთით, შენ ლაპარაკობ ადამიანის უფლებების დაცვაზე. მამუკა ხაზარაძემ რა გააკეთა ამ მიმართულებით? მამუკა ხაზარაძემ დღეს ერთი წუთით დავასრულებ შეკითხვას ბოდიში თუ შეიძლება რა. თავისუფლად რო გძნობდე და ასე შემდეგ. მამუკა ხაზარაძემ დღეს ისაუბრა რომ ორჯერ იმ ხელისუფლების და ამ ხელისუფლების პირობებში იყო დანაშაულის თანამონაწილე ბიზნესების გადანაწილებასთან დაკავშირებით. ხან ისინი ესაუბრებოდნენ, ხან ეს პროკურორი და არასდროს ხმა არ ამოიღო. აი მამუკა ხაზარაძემ რა გააკეთა იმისთვის, რომ შენ დღეს იყო თავისუფალი და უფლებრივად დაცული. აი ამაზე მიპასუხე ჯერ როგორც უფლებადამცველმა, მერე გადავიდეთ პასუხს გავაცემინებ ჩემს ადამიანის უფლებებზე არ ვსაუბრობ, აქ საუბრობ იმაზე. მე გეკითხები ამ შემთხვევაში ადამიანის უფლებებზე და დანაშაულის თანამონაწილეობაზე, რაზეც ისაუბრა მამუკა ხაზარაძემ შოთაძესთან დაკავშირებით, ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებით, როგორ უკაცრავად დააკაჩავებდნენ, მაგრამ 4 წლის წინ ჩვენ ამის შესახებ არაფერი არ გაგვიგია. რას იტყოდი შენ? იურისტი ანანასუშვილი როგორ უნდა შევაფასოთ ეს ყველაფერი? პირველ რიგში მე არ დამრჩა შთაბეჭდილება რომ ის დაკაჩავებული გამოვიდა ამ შეხვედრებიდან, მაგრამ ბიზნესზე რატომ უნდა ილაპარაკოს ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის
ამ გადაწყვეტილების მიღების დროს და ჩვენ სხვათა შორის პირველივე შეხვედრაზე, როდესაც მე შეთავაზება მივიღე და მან თქვა, რომ ის ამ ნაბიჯს გამსდა, გავიარეთ მისი ხედვა რა იყო ამასთან დაკავშირებით. მე ძალიან გულწრფელად ვუთხარი მას ჩემი მოსაზრება და ეს მოსაზრება სხვათა შორის სხვა ბიზნესმენებიც თუ გაითვალისწინებენ, ახლა მაინც არ იქნება ცუდი. და ამ მხრივ ძალიან წელგამართული ვარ, ნიკა, ჩვენ არ აქვს ისეთი ესე იგი ურთიერთობა, როდესაც რაღაცა ბელადად შენ შეჭვი არ მეპარება, ანა, მე მოძრაობის გითხრა დავასრულო, ვუთხარი, რომ ძალიან მიხარია, რომ ბიზნესმენები თქვენი სახით და პოტენციურად სხვა ადამიანების სახით მარტო მამუკახო არ გვინახავს, ნახეთ მათ შორის ამ ტელევიზიის დამფუძნებელი, ბევრი სხვა ადამიანი, რომელიც თანდათან ხმას იღებს და ლაპარაკობს იმ უმსგავსობებზე, რაც ხდებოდა და ვუთხარი, რასაც ვფიქრობდი, რომ ადრეც რომ ამოეღოთ მათ ხმა, იქნებოდა ძალიან სწორი. რა თქმა უნდა, მან ეს სხვათა შორის დღეს ღიად თქვა, ის არ გაურბის ამ პასუხისმგებლობას და თქვა, რომ მე გავახილე თვალი და თქვი, რომ მე ასევე ვეღარ გავაგრძელებ. და ეს არის ძალიან, აი, რაზეც შენ საუბრობდი, შემოტრიალების წერტილი, ეს არის ჩემთვის. იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილისკენ შემოტრიალების წერტილმა გაიარა, შენ დარწმუნებული ხარ, ანა? კი, ამაში ვარ აბსოლუტურად დარწმუნებული, ნიკა. და ღიათაც გაკეთდა დღეს განცხადება, რომ არავით არის შემოტრიალების წერტილი არ იქნება არც ივანიშვილთან, არ იქნება არც კოალიცია სააკაშვილთან. ეს იქნება ძალა, რომლისთვისაც მიუღებელია ამ მმართველობის სტილი, რომელიც ჰქონდა რომელიც აქვს ამ ხელისუფლებას და ჰქონდა წინა ხელისუფლებას და იმის წინასაც. არ დამამთავრებინა და თუ შეიძლება არც ივანიშვილთან, არც სააკაშვილთან თლად ერთგვაროვნად არ ფასდება პოლიტიკური სპექტრის მიერ, ხო? ანუ ეს ცოტა ჰაერში გამოკიდებული განცხადებაა. ორი, აი, მაგალითად დაშვება რომ გავაკეთოთ სალომე სამადაშვილის განცხადების, რომ ორი პოლიტიკური პარტია იყოს წამყვან მდგომარეობაში, ხო? აი, მაშინ რა ხდება? არც ივანიშვილთან, არც სააკაშვილთან შემთხვევაში თქვენ როგორ იქცევთ? ნიკა, ჩემთვის მთავარი არ არის პოლიტიკური სპექტრის გულის მოგება, კიდე ერთხელ. არა, მე არ ვიცი ხო პოლიტიკური მთავარი არის ამ ქვეყნის მოქალაქეებს, რას თავაზობთ ჩვენ. ჩვენ ვიცით, რომ ამ ქვეყანაში რას თავაზობთ, ხო, გეუბნებით, ორი ლიდერი თუ იქნა პარტია, ამ შემთხვევაში სააკაშვილის არა, ნიკა, აი მან კითხვა უკვე არასწორად არის დასმული, ნიკა, მათქვევინე, არასწორად არის დასმული საკითხი. ძალიან უნდა ამ ორ ძალას, რომ მარტო მათ ხედავდეთ. ძალიან უნდა. ამისკენ არის მიმართული მთელი რესურსი. ციფრები ესე გვეუბნება, მაგრამ პასუხი გასაგებია. იმიტომ გვეუბნება ასე, რომ ალტერნატივა აქამდე საქართველოს მოქალაქეებს არ ქონიათ. აი ეს ალტერნატივა არის. ევროპული საქართველო არ იყო აქამდე ალტერნატივა, ასე არ ფიქრობ? ჩვენ რას ვამბობთ? ნახე, ნიკა, ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებიც აქამდე პოლიტიკაში არ ყოფილვართ. მაგრამ ჩვენ სფეროებში ვაკეთებდით მნიშვნელოვან საქმეს და გავაგრძელებ ახლა იმ ხაზს, რომელიც არ დამამთავრებინეთ. მე როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე, აქამდე პოლიტიკაში მყოფი, სხვა სფეროში რო იყო იმისთვის პასუხის მოთხოვნა, კი ბატონო, დავსვათ ეს კითხვები. მაგრამ აქამდე პოლიტიკაში ვინც იყო, იმ ხალხს ვეკითხები, მე, ანა ნაცვლიშვილი, საქართველოს მოქალაქე. რატომ მოიყვანეთ ეს ქვეყანა, რატომ აბუქსავეთ ეს ქვეყანა 30 წელი და მოიყვანეთ იქამდე, რომ დღეს ადამიანები ამ ქვეყნიდან გარბიან. რატომ? თქვენ რა აგური დადეთ, როცა პოლიტიკაში იყო. პოლიტიკაში ძალიან საპასუხისმგებლო საკითხი. მე მინდა გითხრა, ეხლა მე არასდროს არ მაკლდა პასუხისმგებლობა იმ სფეროებში, სადაც ვიყავი, მაგრამ მინდა გითხრა, რომ ღამე არ მძინავს იმდენად პასუხისმგებლობით ვეკიდები მე ამ საკითხს, იმიტომ რომ მე არ მინდა 5, 10 ან 20 წლის მერე ან 1 წლის მერე ვიღაცა მითხრას, რომ უი, შენც იგივე რაღაცა გაგვიკეთე და შენც მოგვაკვირე. გავიგე, ანა, მე ღამე პირდაპირ მიშოვებით არ მძინავს, იმიტომ რომ ამისთვის უბრალოდ არ ვცალია. ეხა პასუხს გავაცემინებ ჩვენ სტუმრებს ამასთან დაკავშირებით, მაგრამ გასაგებია, რომ აი შენს შეკითხვაში დასმულ თუ რიტორიკულ შეკითხვაში გამოჩნდა, რომ ეს თემა იქნება, რომ 30 წელი ერთი და იგივე წრეზე ტრიალებთ, ანუ მთელი პოლიტიკური სპექტრის ერთქვაფში მოხარშვა და მისი გადაყრის იდეა არსებობს, უკვე ეს იკითხება ეს ხაზი. შედეგი ეს არის, ნიკა, შედეგი არის ეს. გასაგებია, ხაზი იკითხება, შედეგის მიხედვით ჯელობთ თუ სურვილის მიხედვით ამას მნიშვნელობა აქვს, მაგრამ სურვილი შეიძლება ძალიან ბევრი ქონდეს, მაგრამ მოცემულობა არის ეს. ამას ამბობ თქვენც, მე ერთი შეკითხვა უნდა დაგისვათ, ერთ წრეზე ტრიალი, უბრალოდ ძალიან მოკლე პასუხით და მე პრაქტიკულად სამკუთხედ პოლემიკაში შევალთ. ამ ერთ წრეზე ტრიალის ნაწილია ვარდების რევოლუცია თქვენთვის თუ არა? არა. ვარდების რევოლუცია ხაზარაძის თავის დროზე, ეხა გეტყვი, თავის დროზე, ანუ როცა მოხდა ვარდების რევოლუცია, ძალიან გულხურალი მხარდამჭერი ვიყავი მისი. მიმაჩნდა, რომ ეს იყო ძალიან წინ გადადგმული ნაბიჯი, მაგრამ ძალიან გამიცრუდა იმედები.
მერე მიმაჩნდა რომ 2012 წელს ხელისუფლება აუცილებლად უნდა შეცვლილიყო. მაგრამ იმანაც გამიცრუა იმედი. არა, თქვენ რა გაგიცრუებდათ და თავის დროზე როგორი იყო ეგ არმი ვარდების რევოლუცია ისტორიულად პოზიტიური მოვლენა იყო თუ არა? აი ამ 30 წლიანი ტრიალის ისტორიულად პოზიტიური მოვლენა გეუბნებით თუ ჩემი აზრი გაინტერესებთ, მაგრამ რა სრულყოფილად კი? როგორც ვარდების რევოლუცია, ასევე 2012 წელს არჩევნებით ხელისუფლების ცვლილება იყო თანაზომადი მოვლენებია თქვენი აზრით. რა კუთხით მეკითხებით, ნიკა? თანაზომადი ისტორიული მოვლენებია, თქვა რა. ანა, პოლიტიკოსი ხართ, ეხლა როგორც იურის მე არ გელაპარაკებით, მზად იყავით, რომ უკვე ესეთ შეკითხვები იქნება მხოლოდ თქვენს მიმართ. თანაზომადი ისტორიული მოვლენებია ვარდების რევოლუცია და 2012 წლის არჩევნები, თქვენ ესე ფიქრობთ? აი ეს მაინტერესებს. ბევრი მახასიათებელი აქვს ისტორიულ მოვლენას და ეხლა მე შედარებითი ანალიზის გასაკეთებლად არ ინტერესებს გასაგებია რომ ანალიტიკას შედეგები არც ერთის არ იყო ჩემთვის დამაკმაყოფილებელი, თორე რა თქმა უნდა არსებითაც სხვადასხვა არის 2003 წელს მთავარი მოვლენა და სხვა არის 12-ში. ანა დარჩით ეთერში თუ შეიძლება, ეხლა გავიგებთ პასუხებს წამყვანი ოპოზიციური ძალებისგან, მათ შორის იმ ძალისგან, ვიზაც თქვით რომ ალტერნატივა აქამდე არ არსებობდა და ეხლა გამოჩნდა. ეს ევროპულ საქართველოს შეეხო ეჭვი მაქვს, იმიტომ რომ ბიპოლარული სამყარო დაიხატა ისედაც და თქვენ სადღაც არიყავით. მოდი თქვენი დავიწყოთ. ჯერ დავიწყოთ იქიდან რომ სად იყავით რო გეუბნება 2003 წელს ჩვენ ჩავიბარეთ სახელმწიფო რომელიც საერთაშორისო შეფასებით იყო failed state, ანუ არ შემდგარი სახელმწიფო და გადავაბარეთ მიუხედავად იმისა რომ ბევრი პრობლემით ბევრად განვითარებული დინამიური სახელმწიფო. მე სად ვიყავი პირადად ქალბატონო ანა? მე ჩავიბარე ქალაქი, სადაც დასუფთავება პრაქტიკულად არ არსებობდა, ავტობუსი ძველი 3 ცალი პაზიკი და ლაზიკი დადიოდა და ორმო იყო გზების მიგრეთ იყო ჩაბნელებული. სადარბაზოებში ვირთხები დარბოდნენ, ალბათ გახსოვთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და გადავაბარე ქალაქი, რომელიც ჩემ გუნდთან ერთად ბუნებრივია მე მარტო არ მიკეთებია. აქაც შეიძლება ბევრი პრობლემა ვერ მოვაგვარე, შეიძლება ბევრი რამე ეს არ გავაკეთე, მაგრამ შეფასება რომ 30 წელი ვტრიალებთ და ეხლა მოვედით სუფთა ფურცლიდან, მე მინდა ასევე გითხრათ, რომ თუ ერთ წრეზე ვტრიალებთ, მაშინ გამოდის რომ მარტო ბატონი ხაზარაძე არ ტრიალებს ერთ წრეზე, ხო? რომელმაც 100 ლარიდან დაიწყო და 100 მილიონი დაამთავრა. ეს არ არის ერთ წრეზე ტრიალი. მათ შორის იმ 9 წლის პერიოდში და ძალიან გთხოვთ ნუ დაიწყეთ პოლიტიკურ მოღვაწეობას იმითი, რითაც არაფრით არ რაღაცით მაინც უნდა განსხვავდებოდეთ რიტორიკის და ნარატივების დონეზე ქართული ოცნებისგან. თუ ერთ ხვაფში ჩაყრით ამას ყველაფერს, მაშინ მივიღებთ არაფრით არ იქნებით განსხვავებული ქართული ოცნებისგან, უბრალოდ ხელისუფლებაში არ ხართ. ამიტომ სად ვინ იყო ნიშნის მოგებით საუბარი იმაზე, რომ ეს ესე იყო და ასე იყო ნამდვილად, კი? ხაზარაძე და არა მარტო ხაზარაძე ქართული ბიზნესი აი იმ 9 წლის განმავლობაში 100-ად გამდიდრდა. იმიტომ რომ სწორი ეკონომიკური პოლიტიკა ვაწარმოებდა, იმისათვის რომ ლიბერალიზაცია ბიზნესში იყო და აკეთებდა ფულს და ღმერთმა შეარყო. ამიტომ ის რომ 10,000 სამუშაო ადგილი შექმნა, 100,000 სამუშაო ადგილი არ შექმნა, 10,000 სამუშაო ადგილი შექმნა. ეს განაპირობა ზუსტად იმ საბანკო რეფორმამ და იმ ეკონომიკურმა რეფორმამ, რომელიც ჩვენ ჩავატარეთ 2004 5 და 6 წლებში. ამიტომ თქვენ გეუბნებით არა მოქალაქეებს. იმიტომ რომ პოლიტიკოსი ერთად შეიძლება დავასრულოთ შეიძლება. თქვენ გეუბნებით მოსახლეობას ამას ადამიანებს არასდროს არ ვეთქვი, იმიტომ რომ პოლიტიკოსი რომელიც ვინმეს რამეს ამადლის, ის პოლიტიკოსი აღარ არის. მაგრამ თქვენ, როდესაც იწყებთ პოლიტიკურ საქმიანობას და მეტი დამაჯერებლობა თუ გინდათ გქონდეთ, მეტი დამაჯერებლობა გექნებათ მაშინ, როდესაც იფქლის და ღვარძლის გარჩევას შეძლებთ. თუ ამას ვერ შეძლებთ, მაშინ იქნებით ზოლუშკასავით ესე ჩირკვნით, მაგრამ არაფერი არ გამოგივათ. დიდი მადლობა. შეიძლება მეც მინდა ანას მივმართო და როგორც ნიკას ასევე მის მიმართ საკმაოდ დიდი სიმპათიები მქონდა ყოველთვის როგორც იურისტის მიმართ, მაგრამ ძვირფასო ანა მინდა უბრალოდ გითხრა რომ მორალურ მაღალ ცხენზე ასე ვთქვათ რაღაც აბობღება და ჩვენთან ესეთი ტონით საუბარი ან ვინმესთან ვინც ქართულ პოლიტიკაში გასული 30 წლის მანძილზე ავად თუ კარგად ცდილობდა რაღაც გაეკეთებინა, უბრალოდ ძალიან გაუჭირდება ადამიანს, ვინც მამუკა ხაზარაძის სახელით გამოდის საასპარეზოდ ქართულ პოლიტიკურ სივრცეში და გეტყვი რატო.
ეს ქვეყანა ერთ წრეზე არ დადის ძვირფასოვანა. ამ ქვეყანამ, რომელიც ქვეყანა არ იყო 90-იან წლებში, მოიპოვა დამოუკიდებლობა სახელმწიფოებრივი. მოიპოვა იმ წლებში, როდესაც მამუკა ხაზარაძე, რომელიც დღეს თქვენი პოლიტიკური ლიდერია, ვერ ელეოდა კომუნისტურ თუ კომკავშირულ ბილეთს, რომელიც ჯიბეში ედოდა იმ ხალხს, ვინც სხვათა შორის სისხლის ფასად მოიპოვა დამოუკიდებლობა ამ ქვეყნის, მეორე მხრიდან ებრძოდა. ამიტომ მოდი გაიხსენე ეს, ასევე გაიხსენე 2003 წელიწადი, როდესაც არ ვიცი მე თუ მეკითხები პირადად, მე ძალიან მაღალანაზღაურებად სამსახურში მუშაობდი საზღვარგარეთ და საზღვარგარეთ ვაპირებდი ზოგადად ცხოვრებას, მაგრამ 2003 წელს დავბრუნდი ამ ქვეყანაში, იმიტომ რომ ჩემი სახელმწიფოსთვის მინდოდა რამე გამეკეთებინა და რა ვიცი, მე მგონი ცოტა რამე არ გამიკეთებია, მათ შორის ძალიან რომ მოგწონს დღეს ევროპასთან ურთიერთობები, ჩემი წვლილი შემიტანია და 2008 წელს, როდესაც პიროვნულად არ იყო შეკითხვები და არა, პიროვნულია ყველაფერი და ამიტომ არ გამოვა ესე საუბარი და კიდე ერთხელ. ეხლა მამუკა ხაზარაძეს მორალური უპირატესობიდან ვინმესთან საუბრის უფლება არ აქვს. რატო? იმიტომ რომ ეს არის კონფორმისტი ჩვეულებრივი საბჭოთა, ეს რა ქვია? იყო, მოდი ასე. იყო, გასაგებია და ყოველი ხელისუფლების პირობებში იყო კონფორმისტი და არავის არ ვაგინებ და ძალიან რბილად ვისაუბრე, მე მგონი გადაცემის პირველი ნაწილი, მაგრამ ასეთ რეჟიმში ვერ წარიმართება. გასაგებია, მორალური უპირატესობის, მაგრამ ერთი შეკითხვა მექნება ორივე. ანა ჩავთო თუ შეიძლება, მე მექნება ერთი შეკითხვა ორივესთან, ვიდრე ანა გიპასუხებს. ხელისუფლება გასაგებია, რაზეც გვიპასუხეთ, ეს ყველაფერი მესმის, ნამდვილად მევიზიარებ იმას, რომ მამუკა ხაზარაძე, როგორც მსხვილი და რეგიონალური მასშტაბის, შეიძლება არა მხოლოდ რეგიონალური მასშტაბის ბიზნესმენი, შედგა ვარდების რევოლუციის შემდეგ და ვარდების რევოლუციის გამოც. მე ამას აბსოლუტურად ვიზიარებ, ჩემი დამოკიდებულება ამგვარი, მაგრამ გვაქვს სხვა кейსიც, ანას მამის პირადის, რომელმაც მან სტრასბურგში მოიგო ჩამორთმევასთან დაკავშირებით ქონების, ხო? ანა თუ არ ვცდები, ეს იყო ქუთაისის საავტომობილო ქარხანა, ხო არ მეშლება? დიახ. აქაც აი შეხედეთ როგორი ორი ურთიერთგამომრიცხავი რამ იდება სასწორზე, ამიტომ აქვს რა თქმა უნდა კრიტიკული შეფასების ანას ყოველ შემთხვევაში ის ხომ ხაზარაძე არ არის კონკრეტულად მას აქვს კრიტიკული შეფასების უფლება ამ ყველაფერს არ ვეთანხმები არც მე რომ ერთ წრეზე უტრიალია თუ იმეს უტრიალია შეიძლება უტრიალია ზუსტად პოსტკომუნისტურ ბიზნეს ელიტას მაგრამ კომუნისტური ელიტა იყო მე რეპორტერი ყველაფერს აქვს თავისი ასე ვთქვათ ყველაფერი უნდა გამიხილოთ სრული მოცულობით ხო ესეც ხომ უნდა გავითვალისწინოთ იმ დროს როდესაც თქვენ აპარაკობთ იმ მიღწევებს რომელიც მართლა იყო ერთი რამე არის ეს რა ქვია ძალიან მნიშვნელოვანია რომ შენ თუ არ იცი შენი ისტორია და საიდან მოდიხარ არც იცი სად მიდიხარ და ამიტომ ესე ერთი რაღაცა ხელის მოსმით გადასმა ხაზის ყველაფერზე რა ვიცი მე ის არ მithქვამს ყოველთვის რომ მაგალითად ედუარდ შევარდნაძის მმართველობა მთლიანად იყო რაღაც ფუჭი ხო ანუ რაღაც პოზიტიური იმასაც ჰქონდა გარკვეული ეს რა ქვია ამიტომ აქ არის ერთი რამ და მეორე და ამაზე მინდოდა კიდე მეთქვა აუცილებლად რომ ეხა აი ანას კომენტარებიდანაც ჩანს ჩვენ ვსაუბრობთ სკეპტიციზმზე რომელიც მაქვს მე პირადად მაქვს ნამდვილად ამ პოლიტიკური პროექტის მიმართ და ეს სკეპტიციზმი ეხლაც დადასტურდა კიდევ ერთხელ არ შეიძლება გამოხვიდე პოლიტიკურ ასპარეზზე და პასუხი არ ქონდეს შეკითხვაზე პასუხი არ ქონდეს იმ შეკითხვაზე რომელიც ჩვენ დასვი როდესაც დადგება აუცილებლობა ხელისუფლების ფორმირების და შენ უნდა მიიღო გადაწყვეტილება და პოლიტიკა პასუხი არის ის რომ თქვენ არ იქნებით ეს არ არის პასუხი ეს არ არის პასუხი ვერანაირ უმრავლესობაში ვერ იქნება ეს პოლიტიკური ძალა და პასუხი ამაზე უნდა გქონდეს მათემატიკური აბსურდია შენი აზრით პოლიტიკური მათემატიკური აბსურდია ჩემი აზრით და ამაზე მოდი ახლა ყველაფერზე ვილაპარაკოთ შენთან ერთად რთული იქნება ანა სხვა ამპლუა სხვა ტიპის თავდასხმებია სხვა ტიპის პასუხებია მე მესმის მეც მაქვს ეს გავლილი ამიტომ არიღელო ეს ამ გზას გაივლი მარტივად და სწრაფად, იმიტომ რომ ძალიან ბევრი შეგიძლია ჩემი დაკვირვებით მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. პირველი გამოცდა მოდი ასე ვთქვათ, პოლიტიკური და მოდი ამაზე ვილაპარაკოთ, რაც მოვისმინეთ. რას ფიქრობ შენ აი იმ არგუმენტებზე, რომელიც აქ იყო? ნიკა, პირველ რიგში ვიტყოდი იმას, რომ როდესაც მე მოქალაქის პოზიციიდან ვაფიქსირებ ჩემს უკმაყოფილებას იმის მიმართ, რასაც აქამდე მიაღწია ამ ქვეყანამ არსებული პოლიტიკური კლასის პირობებში. სწორად აღნიშნე, ეს პიროვნულ თავდასხმად კი არ უნდა აღიქვას ვინმე. ეს ერთი, მეორე.
აქ როგორც ქალბატონი სალომე, ასევე ბატონი გიგი, ნუ საუბრობდა მის პირად თქვა კონტრიბუციაზე, ხო, რომელსაც ახლა მე კიდეც რო დავუკარგო, მე მგონი დაწერილია ისტორია, ცოცხალია ბევრი ადამიანი და ყველას ახსოვს ვის რა გაუკეთებია, ვის რა გაუფუჭებია. აქ რაზეა საუბარი? და მე მგონი ეს უნდა მიიღოს ყველამ, ისევე როგორც ჩვენ მივიღებთ კრიტიკას, ხო? როდესაც ფასდება გუნდის მუშაობა, გუნდი არის პასუხისმგებელი თითოეული ინდივიდის ნამოღვაწარზე, ხო? ეხა პოლიტიკური შედეგის პოლიტიკურ შედეგზე ვამბობ. პოლიტიკური შედეგი, დიდი პოლიტიკური შედეგი. რა გვაქვს ჩვენ დღეს? ჩვენ გვაქვს ის შედეგი, რომ არა გვაქვს სახელმწიფოს ყველაზე მნიშვნელოვანი ხერხემალი არა შენდა, ვერა შენდას არ ვიტყვი. ეს არის მართლმსაჯულების სისტემა. თავისი სასამართლოთი, თავისი პროკურატურით, ხო? პოლიტიკურ ორიენტაციაზე რას ფიქრობთ? არა, ისა, ნიკა, პოლიტიკურ ვექტორზე. ეს ხერხემალი არ გაკეთდა. პოლიცია, რომელსაც ნაწილობრივ ქონდა გარღვევის სტოლფასი რეფორმა, ხო? ეხა პატრულის შემოღება, ასე შემდეგ. მახსოვს მე ესეთი პატარაც არა ვარ, ხო? ეს ამბავი. მაგრამ მეორე მხრივ ქონდა ძალიან სერიოზული დანაშაულები ჩადენილი პოლიციას კონკრეტული ადამიანების ქუჩაში ჩაცხრილობით და ასე შემდეგ. ეხა ყველა ვიცით, არ გავიხსენებ, ხო? უსაფრთხოების სამსახური, უშიშროების სამსახური პოლიტიკური პოლიცია იყო და ოპოზიციონერებს საძინებლებში უჭვრიტინებდა და აგრძელებს დღესაც ამის კეთებას. ანუ მე რაზე ვსაუბრობ? სახელმწიფო ინსტიტუტები, რომლებმაც უნდა შეუქმნას მოქალაქეს დაცულობის განცდა ერთი, სამართლიან სივრცეში მოქმედების განცდა მეორე და თავისი შესაძლებლობების რეალიზების საშუალება ეს არ შეიქმნა. თორე ხა თუ ჩვენ აქ ისტორიულ წიაღისეულებში უნდა შევიდეთ, რა თქმა უნდა, შეგვიძლია ძალიან დეტალურად ვისაუბროთ, როდის რა გაკეთდა, როდის რა გაგვჭირდა. ამაზეა საუბარი. ამას გულისხმობ, როდესაც ვსაუბრობ, რომ წრეზე დავდივართ და წრეზე დავდივართ, იმიტომ რომ მურუსიძე და ჩინჩალაძე, რომლებმაც ჩაიბარეს ეხლა ამ ქვეყნის და რამდენიმე დღეში თადუმაძე გახდება ამათი გვირგვინი, აი ვიცით ხო, ყველა ამისთვის რო ემზადება. 2012 წელს კი არ დაბადებულან გადმობარგებული არიან და გადმობარებული და მემკვიდრეობის თადუმაძე საიდან გადმობარგებული არის? ნუ თადუმაძე ვიცით, ეხა პირადი იურისტი იყო, მისი რა ქვია, ძალიან მარტივად რომ მითხრათ, რა ამაშია საქმე, ამას ვეუბნები ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს. აი ამ მოჯადოებულ წრეს გავარღვევთ. გავიგე, ამაზე გავიგე, თუმცა ეს ახლა იმდენად გლობალური რაღაცეებზე ვლაპარაკობთ, რომ ამას თქვენი პოლიტიკური ძალა ამ გარღვევას არ ეყოფა. ცხადია, ამაზე არა, მოქალაქეების ჩართულობის გარეშე ნამდვილად არა, მოქალაქეებთან ერთად ეყოფა. ჩართულობა მხოლოდ თქვენი პოლიტიკური ძალით ამის მიღწევას ახლა რასაც თქვენ ამბობთ შეუძლებელი. ერთადერთი კითხვა მაქვს საბოლოო შემაჯამებელი. რა არის ის, რაც თქვენ მოიტანეთ ქართულ პოლიტიკაში? რა ფასეულობას ემსახურებით? ძალიან მოკლედ რომ მითხრათ, საგარეო პოლიტიკურ ვექტორზე, შიდა ფასეულობებზე და როგორ ხედავთ ქართულ სახელმწიფოს? მოკლედ, 3 წუთი მაქსიმუმ. აი, რა არის თქვენი მოძრაობის, ასე ვთქვათ, კვინტესენცია, რომელიც საინტერესო უნდა იყოს ჩვენთვის და მე მაგალითად დღეს ვერ მოვისმინე, იმიტომ რომ ლექსებით ამის გაგება მიჭირს ძალიან დიდ ბოდიშს ვიხდი. თქვენ მითხარით ახლა იმ ნარატივით, რომელიც საჭიროა. ნიკა, სამწუხაროა, რომ ესე იგი დაახლოებით 10 წუთიან თუ 12 წუთიან გამოსვლაში, მანდა მაინც ლექსებზე იყო ორიენტირი. მე მგონი ძალიან სერიოზული მესიჯები გაჟღერდა და ალბათ ეს მესიჯები თუ გინდათ რა იყო, მაგრამ ის არ იყო რისი მოსვლაც ყველას გვინდოდა. რა მოგვაქვს, არ ვიცი, მე მაგალითად ძალიან მომეწონა ხაზგასმა იმაზე, რომ არ იყო გადაჭარბებული და ზედმეტი პომპეზურობა, იყო საქმიანი, რაციონალური, დროში შეზღუდული, იმიტომ რომ არა გვაქვს ჩვენ ბევრი დრო იმისთვის, რომ რაღაცა ესე იგი ზღვის ნაპირზე, რაც უნდა ლამაზი და მიმზიდველი იყოს ის, ჩამოვსხდეთ და მივეცეთ თვითმკვლელს. აბა რითი დაკავდით აბა პრეზენტაციის მერე? ჩვენი საქმით ნიკა, ჩვენი კონტრიბუცია პოლიტიკაში. კი, ჩვენი კონტრიბუცია პოლიტიკაში. პირველ რიგში ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი ორიენტირი და ღერძი არის ის, რომ ჩვენ არ ვქმნით ერთი ადამიანის ირგვლივ ან ერთ ადამიანზე ჩამოკიდებულ მმართველობას. აი ეს არის ჩვენი კონტრიბუცია, იმიტომ რომ აქამდე მმართველობის სტილი, რომელიც ჰქონია, იყო ერთ ადამიანზე ან ვიწრო ჯგუფს ემორგებული, კონსტიტუციების კითხლებოდა. ეს ნიშნავს ჰორიზონტალურ სტრუქტურას, ეს ნიშნავს არა, ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება, ნიკა, ნახეთ. ჩვენ არ ვამბობთ და ესა ძალიან ცდილობენ რომ თქვან რომ აი ხაზარაძის გუნდია ეს არ არის ეს ხაზარაძის გუნდი ეს არის ლიდერების გუნდი და რას გულისხმობს ვინ არიან ლიდერები ვერ ვნახეთ ანა ვინ არიან ლიდერების გუნდი თუ ახლა უნდა გვენახა მაგაშია რომ მანდა მაინც ახლა მე ჩემი პროფესია და პლატფორმა გულისხმობდა იმას რომ ძალიან ხშირად მოვყოფილიყავი მედიაში მაგრამ იქ იყო ძალიან ბევრი ადამიანი რომელსაც თავის სფეროში მედიკები კულტურის მუშაკები ეკონომისტები ფინანსისტები და რა თქმა
თქმა უნდა აქვთ და ამას ყოველდღიურად საზოგადოება გაიცნობს თითოეულ მათგანს სიღრმისეულად. თქვენ თუ არ იცნობთ და სახელებს და გვარებს ვერ გვეუბნებით, ხო საზოგადოება როგორ გაიცნობს? ვინ იყვნენ იქ ადამიანები, ვინც უნდა იყვნენ ლიდერები? აი შეიძლება ჩვენ ვერ შევამჩნიეთ, მედიის ბრალია, ბოდის გიხდით. ვინ ვერ შევამჩნიეთ და ვინ იყო ისეთი, ვინც უნდა შეგვემჩნიათ? შეგიძლიათ გითხრათ? კი, ბევრი ადამიანი იყო. იქ იყო მაგალითად ძალიან ცნობილი სამედიცინო სფეროს წარმომადგენელი ლევან კობახიძე. იყო გია გუგუშვილი. ვინ არის გია გუგუშვილი? სამხატვრო აკადემიის ხელმძღვანელი და ძალიან ცნობილი მხატვარი და ძალიან ფართოხედვის ადამიანი არა მხოლოდ ხელოვნებაში. იქ იყო მაგალითად კახა კოჟორიძეს ყველა იცნობთ. იქ იყო მაგალითად ზვია დაძიმბაია, რომელსაც ნატო და ევროკავშირი ეკითხება მოსაზრებებს უსაფრთხოების სფეროში და სხვა ქვეყნებს. ბატონო? ზვია დაძიმბაია იყო თქვენთან? კი, ზვია დაძიმბაია იყო დღეს და ეს არის ადამიანი, რომელსაც სხვა ქვეყნები ეკითხებიან უსაფრთხოების პოლიტიკა როგორ ააწყო და როგორ დაალაგო. ჩვენი მოძრაობის უბრალოდ დღეს ფიზიკურად ვერ მოახერხა წევრი არის დეა წიგნის სახლის ხელმძღვანელი დეა მეტრეველი, დახურული წიგნის სახლის ხელმძღვანელი დეა მეტრეველი. ორი არაჩვეულებრივი ახალგაზრდა, რომლებსაც გამოგონება აქვთ რის გამოც ნასაში მიიწვიეს და ასე შემდეგ. გასაგებია, მესმის ეს ყველაფერი. ამა ეს პოლიტიკური ლიდერები არიან, ანუ ეკონომიკური გუნდი ვინ არის, სამართლებრივი გუნდი მეტნაკლებად გავიგე ხა, ორი იურისტი მაინც და ვინ აკეთებს ამას ყველაფერს. ალბათ გამოჩნდება მე ხა ყველაფერს გასაგებია, მაგრამ ეხლა მეტნაკლებად გასაგებია. მომეცით საშუალება. კი, ის მოთხოვნა დააკვეთა თითქოს ესეთი ხელოვნური შექმნა, რომ აი ნახეთ მან და მაინც ანანას შვილიშვილის და ვთქვათ კახა კოჟორიძის მსგავსი ცნობადობა უნდა კონდეს ექიმს. რატო უნდა კონდეს მითხარით, ხო? ან ფინანსის რატო უნდა კონდეს? წარდგენა ჭირდებათ ადამიანებს და გამოჩენა. თქვენ თვითონ უნდა არ უნდა დამალოთ. ნიკა, ყველაფერს ერთ დღეს ხო არ გავაკეთებთ. ანუ ეს არის პროცესი, მოძრაობა, დინამიკა. ხა ერთ დღეს ყველა მარგალიტს არავინ არ აჩენს საზოგადოებისთვის, ხო? ეს არის დინამიკა, ენერგია, ტაქტიკა, რომელიც ფიქრობ, რომ წარმატებული იქნება. ეხა რო გითხრათ, ხო? მეორეს მხრივ აი ეს მოწოდება რომ მან და მაინც ძალიან ცნობადი და მყირალად ჩემ თავისუფლის ხო ყველა ასეთი უნდა იყოს ეხლა რასაუნება ეხლა ეს ჩვეულებრივ მოქალაქეს რომელიც მაგალითად ჩემ სოფელ ბაშში ზის და უყურებს ტელევიზორს ყველა ცნობადი და მყირალა უნდა არა რაღაცა ესეთი მოთხოვნა თითქოს გაჩნდა არა ეგეთი მოთხოვნა არ იყო თქვენ თვითონ ამბობთ რომ იქ იყვნენ ადამიანები რომლებიც მნიშვნელოვან სახეებს წარმოადგენენ და თქვენ თვითონ გადამალეთ ეს ადამიანები კარგი იქნებოდა რომ გაგვეცნო გვენახა და ნიკა მაგისტრის ცოდნოდა რომ ისინი არიან თქვენთან ანა ბოდიში უკაცრავად ანა თქვენ თვითონ აირჩიეთ პრეზენტაციის სტილი სადაც ადამიანები ზურგებით და მოკლეპილი თავებით უნდა გვეცნო ეგ შეუძლებელია უკაცრავად ჩვენ ხედავდით მარტო მამუკა ხაზარაძეს ანა დიდი ბოდიში ხა უნდა განგიმარტოთ ეს მედიის ბრალი არ არის და ეს ადამიანები ან უნდა წარგედგინათ ჩვენთვის ან უნდა გეჩვენებიათ რომ ეს არის ჩვენ ხედავდით ზურგებს და მორებს და მამუკა ხაზარაძეს რომელიც წერდა დაფაზე ეს იყო პრეზენტაცია ანა და შესაბამისად ადამიანებს როგორ უნდა ენახათ ის ხალხი ვინც თქვენ თქვით და ჩემი აზრით მნიშვნელოვანი მონოპოვარია ნამდვილად. ამიტომ არავის ეს არ უთქვამთ, ეხლა ნუ გექნებათ საზოგადოებასთან და მედიასთან პრეტენზია, არავინ არ ითხოვს ყველა ცნობად და მყირალა სახეს, პირიქით ყველა ცნობადი და საინტერესო ადამიანი იყო, ვინც თქვენ ჩამოთვალეთ და მადლობელი ვარ ეთერში რომ ეს ადამიანები გახსენით ჩვენთვის. მე ვფიქრობ რომ ნაკლოვანება იყო იმისი რომ თქვენ ესენი ჩვენ არ გითხარით. გასაგებია ანა და ბოლო შეკითხვა უნდა დაგისვათ ძალიან მნიშვნელოვანი. მე ბევრს ვილაპარაკებთ ფასეულობებზე ეს ჩემთვის გასაგებია, მაგრამ მთავარი შეკითხვა ჩემთვის ხერხემალი არ არის. მართლმსაჯულების სისტემა არ მოგატყუებთ, გამოდით თქვენს გირჩევთ იურისტის პოზიციიდან. ჩემთვის ხერხემალი ქვეყნის არის სისტემა არის ჯანსაღი, ის ჯანსაღად ავითარებს ეკონომიკას, ფინანსებს, ხდება სიხარების დაძლევა, სოციალური სფერო და ასე შემდეგ. ნუ არ ვიცი. აი ეს განსხვავება არის მაშინ. ეხლა ეს მამუკა ხაზარაძის ტკივილია მართლმსაჯულების სისტემა, ამაზე ნუ ვილაპარაკებთ ეს მიკერძოებაა. ნიკა, ამ ქვეყნის ტკივილია და მიკერძოებაა. ყველაზე კარგად იცით რა, რომ მართლმსაჯულება არის. ჩვენი ყველასი არის, მაგრამ მე გეტყვით რა არის ქვეყნის ხერხემალი ჩემი მოსაზრებით. ეს არის საგარეო პოლიტიკური ვექტორი. თუ ხარ დასავლური ვექტორის ქვეყანა, მაშინ გექნება მართლმსაჯულების სისტემა საბოლოოდ და ყველაფერი ასეთი. თქვენი აზრი მაინტერესებს იმასთან დაკავშირებით, რაც საქართველოში ხდება. საქართველო აფიქსირებს თუ არა ბოლო პერიოდში ბიძინა ივანიშვილის მთავრობა, ბოლო დანიშნულებით განსაკუთრებით, თქვენი აზრით არის თუ არა პრორუსული მიმართულების ამღები და ეს ბოლო დღეების ანტიამერიკული ისტერიკა
კიდევ ერთი მაგალითი არის თუ არა ამ ყველაფრის. ნიკა, როგორ ფიქრობთ თქვენ? დიდი მადლობა ამ ამ ღერძის გაგრძელება მაინტერესებს თქვენი მოძრაობის მხრიდან. ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. საგარეო ვექტორი უმნიშვნელოვანესია. უბრალოდ დაგისუსტებ ჩვენს ხედვას. ჩვენთვის მნიშვნელოვანია რომ ევროპის ნაწილი, იმიტომ კი ევროპაში იმიტომ კი დავბრუნდეთ, სადაც ისტორიულად ჩვენი ადგილი იყო და რისთვისაც ამ ქვეყნის უამრავი თაობა ფიზიკურად განადგურდა ამ ბრძოლაში, მაგრამ დარწმუნებული იყო, რომ სწორი იყო და ერთადერთი სწორი არჩევანი იყო. ჩვენ ევროპა იმიტომ გვინდა, რომ მართლმსაჯულება გქონდეს გამართული, სიღარიბე არ იყოს ამ ქვეყანაში და დაცულობის და განვითარების პერსპექტივა გქონდეს ამ ქვეყანას. ეხლა რაც შეეხება შეკითხვას რუსეთთან მიმართებაში. დიახ. ჩემი ამ მოძრაობაში მოსვლის უმთავრესი თუ არა ერთ-ერთი უმთავრესი ფაქტორი იყო ზუსტად ეს შეგრძნება, რომ გზა, რომელსაც ადგას მართველი პოლიტიკური ძალა, არ ვიცი ახლა ძალა საერთოდ აღარ ვიცი ძალა თუ რა არის, ბიზინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით, ეს გზა ერთადერთ წერტილამდე მიდის. ერთადერთ წერტილამდე მიდის ეს გზა. ეს არის რუსეთი და ზოგადად განვაზოგადებდი არა თავისუფალი სამყარო. სადაც სახელმწიფო ადამიანისთვის კი არ არის, ადამიანი არის სახელმწიფოსთვის და სახელმწიფო უყურებს მას როგორც ერთ თქვენ გძნობთ ახლა პრორუსული ორიენტაციის სუსხს, ანა გძნობთ ამას საკუთარ თავზე როგორც საქართველოს მოქალაქე. სუსხსაც და ვიტყოდი მეცაც გძნობ ნიკა მე ჩემს პირველ საჯარო განცხადებაში ვთქვი რომ მე როგორც მოქალაქეს მაგ შეგრძნება რომ სახელმწიფოს ვკარგავ და სახელმწიფოს დაკარგვა ხო სახელმწიფოს დაკარგვა არა ვის აწყობს ჩვენ ძალიან კარგად ხვდებით ეს აწყობს რუსეთს აწყობს ზუსტად მაგ ეგ არის მთავარი ამბავი რუსეთს რა აწყობს ეხა 21 საუკუნეა როცა დასჭირდა ჯარითა ჩემოვიდა აგერ დღეს კიდე ნახეთ რომ ახალი ტერიტორია მიიტაცა ხო რუსეთს რა აწყობს ეხა შეიძლება მთელი საქართველოს ჯარით კი არ დაიპყროს ეკონომიკურად მიგიბამს მენტალურად მიგიბამს და მე ეხა რაღა აუცილებელია კოლონიის შენარჩუნება ძვირიჯდება ვიცით 21 საუკუნის ტექნოლოგიები ეს ყველაფერი ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და ამიტომ იყო ჩვენი დღევანდელი პრეზენტაციის ერთ-ერთი უმთავრესი მესიჯი ანაკლია რომელიც არის 4 კილომეტრში აფხაზეთიდან და სადაც დღეს გადის ზუსტად ვექტორი და ეს ძალიან ნათლად ქვეშონა საერთაშორისო პარტნიორებმა ან ირჩევთ თავისუფალ სამყაროს ან ირჩევთ რუსეთს და წყალგამყოფი არის ზუსტად ანაკლიის სპორტი. ხო, ანა, მაგრამ მე გირჩევთ რომ პრეზენტაციებზე სიმბოლოებით და სამკითხავთ კი არ უნდა გახადოთ ანაკლია რას ნიშნავს და ხალხმა გამოიცნოს მით უმეტეს როცა ანაკლია საკუთარი ბიზნესია და შეიძლება ვიღაცას შეექმნას შტაბ-ჭრილად რომ ბიზნესი იცავ. პირდაპირ უნდა თქვა რომ დღევანდელი ხელისუფლება არის რუსეთი და ჩვენ მივიდივართ დასავლეთისკენ. მით უმეტესად თქვენ ამბას ისედაც პირდაპირ ამბობთ. ანუ ეს სამკითხავო და სიმბოლოებით გამოსაცნობი ჩემი აზრით არ უნდა იყოს, მაგრამ გემოვნების საკითხია შეიძლება თქვენ ხართ მართალი. ჩემი აზრით არ იყო, მაგრამ თუ იყო, დიდი მადლობა რომ მომეცით შესაძლებლობა ამაზე ღიად საუბრობთ. ძალიან ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი პასუხი რო არ დაგიმალოთ იყო ეს ამის იქით წითელი ხაზები ჩემთვის მთავრდება. ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის და წარმატებებს გისურვებთ თქვენ პირადად და მოძრაობასაც ასევე და იმედი მაქვს ვიხილავ ყველას ერთად რუსული ორიენტაციის სუსხის წინააღმდეგ. მადლობა ანა, წარმატებებს გისურვებ. ბოლო რემარკები თუ შეიძლება სწორედ ამ საკითხზე რა ხდება დღეს საქართველოში, საით მიდის საქართველო, ეს ანტიამერიკული ისტერია რა არის, დენფრიდის საბოლოოდ უკვე აღიარება, ფორმალიზაცია ამ საკითხის, რომელიც დიდი ხანია ვიცით, რომ თურმე ბიძინა ივანიშვილს შეუძლია რომ დაბლოკოს ამერიკის ელჩის ნომინანტი და ამერიკამ შეიძლება ეს თურმე აიტანოს და გვიპასუხოს იმით, რომ რა ვიცი, როგორც კონტრზომით თუ როგორც არ ვიცი, რითი უპასუხისმგებლობით უბრალოდ რომ არ დანიშნოს ელჩი წელიწად ნახევრის განმავლობაში. აი ამ ქვაბში რა იხარშება, ეს რა არის, რა კერძი უნდა მივიღოთ ბოლოს სალონში. ჩვენ საბოლოოდ უნდა მივიღოთ ვითარება, სადაც ორი პარალელური, ასე ვთქვათ, რამ ხდება, ხო? ერთის მხრივ ნატოსთან მიმართებაში ჩვენ ხედავთ, რომ როდესაც ვიღაც იწყებს საუბარს, რა შეიძლება იყოს გამოსავალი და ჩვენ როგორ შეიძლება რომ დავაჩქაროთ ეს პროცესი ნატოში გაწევრიანების და გადავლახოთ ის პრობლემები, რომელიც ხელოვნურად არის შექმნილი ამ შემთხვევაში, ხედავთ, რომ ერთ ხმაში როგორც პირდაპირ ღიად პრორუსული ძალები, ასევე ქართული ოცნების წარმომადგენლები ფაქტიურად
ასე ვთქვათ, შემოვლითი გზით იმეორებენ იგივე გზავნილებს, რაც გვესმის რუსეთზე. არ არსებობს, ხო? ნუ შეიძლება იყოს ფრაზეოლოგიაში, მაგრამ შინაარსი არის საბოლოოდ ერთი და იგივე. ანუ მიმდინარეობს ფაქტიურად პროპაგანდა გზავნილის, რომ ნატოში გაწევრიანება საფრთხეს უქმნის ჩვენი ქვეყნის ტერიტორიულ მთლიანობის აღდგენას, ხო? ეს არის როგორი ჩუგოშვილის გზავნილი, ეს არის ფაქტიურად იგივე. ჩუგოშვილმა თქვა, მოდი გავმარტოთ მაინც, რომ საქართველოს არ განვიხილავთ ჩვენ სხვა ვარიანტს, გარდა საქართველოს სრული შემადგენლობით ნატოში. და ვთქვათ, რა თქვა ამ შემთხვევაში ყოფილმა ნატოს გენერალურმა მდივანმა, მან თქვა, რომ საქართველოს შევა სრული ტერიტორიებით, მაგრამ იმ დათქმით, რომ ჯერჯერობით არ გავრცელდება. მან თქვა, რომ განვიხილოთ ეს ვარიანტი. ანუ ეს ვარიანტი ჯერჯერობით არ გავრცელდეს ეს დათქმა. ეს გამოყენებული იქნა ამისთვის და რეალურად ეს რას ემსახურება? ეს ემსახურება იმას, რომ საზოგადოებაში ჩუგოშვილის განცხადებაც მათ შორის ემსახურება იმას, რომ საზოგადოებაში გაიზარდოს ნიჰილიზმი ნატოში გაწევრიანების, ასე ვთქვათ, იდეის მიმართულებით. მეორე მხრივ რა ხდება? მეორე მხრივ ხდება ის, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში, როდესაც პირდაპირ გეტყვი, ისეთ ქვეყანას, რომელიც დღეს არის საქართველო, სადაც ხდება ის, რაც ხდება ჩვენში და პოლიტიკაში, დემოკრატიაში და ასე შემდეგ, არანაირი შანსი ნატოში გაწევრიანების არ აქვს. აი როგორ წარმოგედგენია შენ, რომ 90-იან წლებში ესტონეთში მაგალითად ხურავდნენ დამოუკიდებელ ტელევიზიებს, დევნიდნენ პოლიტიკურ ოპოზიციას და ან ლიტვაში, ან ლატვიაში და ეს ქვეყანა მიიღოთ ნატოში. ეს ვერ მოხდებოდა. ანუ რეალურად ბიძინა ივანიშვილი საკუთარი აი ამ გადაწყვეტილებებით ასევე აჩენს დამატებით დაბრკოლებას ნატოში გაწევრიანების მიმართულებით, მაშინ როდესაც ის ბევრი ქვეყანა არის იმიტომ რომ რუსეთს ესე უნდა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ რუსული ინტეგრაციის ნაწილიც მითხარით და დავასრულოთ. რუსეთი ეკონომიკურად საქართველოს ყლაპავს. და სხვანაირად არ ჭირდება. სხვანაირად, ნუ ხა სამხედრო ოკუპაცია არის და ხედავთ, რომ დღეს ხაშტიკში გადმოწიეს, ეს რა ქვია. არა, სამხედრო სამი ის არის, ხო? დომინირების სამი საშუალებაა. სამხედრო, ეკონომიკური და პოლიტიკური. ყველა მიმართულებით რუსეთი მოიწევს წინ და ქვეყანას არ აქვს არათუ სტრატეგია, რომ ამას გაუმკლავდეს, არამედ პირდაპირ ხელშეწყობით ხდება ეს დღევანდელი ხელისუფლების. ამიტომ დემოკრატიული გზით ხელისუფლების შეცვლა და აღდგენა ქვეყანაში დემოკრატიული მმართველობის პროდასავლური პოლიტიკური ძალების. ეს უკვე არის ყოფნა არ ყოფნის და გადარჩენის საკითხი. სწორედ ამიტომ აზარაძე რომანდარი სწორედ ამიტომ მე როგორც შემატყვა დღეს თავშეკავებულად ვსაუბრობდი ამ საკითხზე. მაინც იტოვებთ ღია კარებს. მაგრამ ჭუჭულყანას ამავე დროს რაციონალურობა ჩვენ არ გვაქვს დღეს უფლება, მე ესე ვხედავ, არ ვიცი გიგი ამას როგორ უყურებს, მე დღეს არ ვთვლი, რომ მე მაქვს უფლება ან რაიმე პარტიული ინტერესებიდან გამოვიდე, ან რაღაცა სხვა, იმიტომ რომ სახელმწიფოებრივი ინტერესი დღეს არის, რომ ივანიშვილი რაც შეიძლება სწრაფად ჩამოვაშოროთ ქვეყნის მართვის სათავეში. ამის გამო, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ამაზე უნდა ვისაუბროთ. ეს ამ საუბარში მე მზად ვარ, რომ ყველას ვესაუბრო, ვინც იზიარებს ამ ამოცანას და იგივე განწყობა უნდა, ასე ვთქვათ, დავინახოთ ჩვენ პოტენციური ყველა მოწინააღმდეგისგან, ვინც აპირებს ან ძალიან რთულ ბრძოლაში შესვლას და არის თუ არა ეს ხალხი მზად ამ ბრძოლისთვის, ეს სხვა საკითხი. გიგი, დავასრულოთ გადაცემა შენი შეფასებით. ნატოს და ამერიკის და თავისუფალი სამყაროს როლზე, რაც სალომემ ისაუბრა, აღარ გამეორდები დრო რომ დავზოგოთ. სხვა ასპექტიდან შევეცდები შემოვხედო ამ საკითხს. რატო იყო 20 ივნისი უმნიშვნელოვანი თარიღი არა მარტო მიმდინარე პოლიტიკურ კონტექსტში, არამედ უფრო ფართოდ. ფართოდ თუ შევხედავთ, მივხედავთ იმისა, რომ ჩვენი ქვეყანაც ძალიან უჭირს ბევრ ადამიანს, ლუკმაპურის პრობლემა აქვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და კვლევებიდანაც ჩანს იგივე ტერიტორიული მთლიანობის საკითხები მესამე მეოთხე პლანზეა გადასული, ეს არჩევნები არ იქნება სოციალური პენსიების და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ ისევ იმეორებს არის უმტკივნეულესი პრობლემები ჩვენი მოსახლეობის. ეს არჩევნები იქნება ეროვნული ღირსების არჩევნები. ანტიბიძინა არჩევნები იქნება. ეგ ავტომატურად მაგას ნიშნავს. ეროვნული ღირსების არჩევნები. იმიტომ რომ ამ ხელისუფლებამ
გააკეთა იმდენი წვეწვეთად, აი სახარებაში წერია ისეთაც, რომ არ დაფარულ რომელი არა განცხადდეს. თავიდან ბევრ შეიძლება არ ქონდა ესე მკაფიოდ წარმოდგენილი, მაგრამ საქმე მან გამოაჩინა და გავრილოვის ღამეს ეს სრულად თელის სისასტიკით, თელის სიცხადით გამოჩნდა სახე, რომ ის საფრთხე საერთკენად ჩვენ მივიდივართ. ამიტომ მეორეს მხრივ თავისი შინაარსით და შედეგებით მათი საქმიანობით რუსულზე უარესია. თავისთავად ცხადია. უბრალოდ რა მე ჩვენი საზოგადოება არის საბოლოო ჯამში მართლა შეუმცდარად დადის აი ამ ლაბირინტებში და აი ამ რთულ ეპოქაში, რასაც ჩვენი დამოუკიდებლობის 30 წლის ისტორია ქვია. 2012 წელს მოდით გულწრფელად ვთქვათ, ჩვენ დავისაჯეთ და აუფეთქდით იმ თემაზე, რა თემაზეც უნდა აუფეთქებულიყავით, ეს იყო პერსონალური ღირსების შეურაცხყოფის თემა. ანუ ჩვენი სისტემა სამწუხაროდ ჩამოყალიბდა ისეთი, რომელიც ადამიანს, როგორც ადამიანს შეურაცხყოფდა. ამიტომ ეს შეიცვალა ეს სისტემა. ივანიშვილის სისტემა სხვა მიმართულებით აღმოჩნდა ანალოგიურად. თუ ჩვენ გვქონდა პერსონალური ღირსების საკითხი და ამ პრობლემაზე ეროვნული ღირსების შემლახავ მთავრობა ჩამოყალიბდა. საბოლოო ჯამში ნაწილშიც დიდად არაფერი გამოუსწორა. არა, ეს აქ ამოფ რა არის? აქ ამოფ უფრო მაღალი რანგის მაღალი რანგის იმაზე ვლაპარაკობ რა. საბოლოო ჯამში ივანიშვილი არის ეროვნული ღირსების შემლახავი სუბიექტი. ქართული ოცნება ბალავს, ფეხქვეშ თელავს ეროვნულ თქვენ ფიქრობთ რომ არჩევნები იქნება რუსეთი თუ საქართველო? კი, ნამდვილად ესე იქნება. სამწუხაროდ აქ პირველი არჩევნები სხვა შორის პირველი არჩევნები იქნება. მე ვარაუდობ, პირველი არჩევნები აი დააკვირდით ღიად რუსეთი არასდროს აი ვარდების რევოლუციის მერე ღიად არასდროს არ ჩარეულა. განსხვავებით იგივე აი მოლდოვას არჩევნები რომ ნახო დოდონს რო ირჩევდნენ, ეს ხომერიკი რო არის პუტინის ცუმბუშა. იქ პლაკატებზე ეხატა დოდონი და პუტინი პლაკატებზე ეხატა ერთად და ჩასული იყო და ეუბნებოდა განცხადება გააკეთა პუტინმა. ოფიციალური განცხადება გააკეთა რომ თუ აი დოდონი გაიმარჯვებს მოლდოვაში რუსეთში მცხოვრებ მოლდოველებს სამუშაოს უფლებას მიცემს და მთელი ანუ პირდაპირ ჩარევა იყო საარჩევნო პროცესში. მაგას ვიზახ. აქამდე სანქციები რო შემოიღეს. არჩევნებზე საუბრობს. მაგას ვიზახ. კი, ზუსტად ესე იქნება. ჩვენ ამ არჩევნებზე ვიხილავთ რუსეთს ღიად აქტიურს wording-ის დონეზე, სიტყვების, ქმედებების დონეზე, ღიად აქტიურს უკვე არის, იმიტომ რომ საარჩევნო პერიოდია, ღიად ეს არ იყო არც 16-ში, დამეთანხმებით, არც მათ შორის ესე ღია არ იყო 12-ში, ну მით უმეტეს მანამდე ეპოქაში არა. შევარნაძის ეპოქიდან, როდესაც პირდაპირ მინისტრებს გვინიშნავდნენ ვარდიკო ნადიბაიძეს და სხვებს, აი იმ ეპოქიდან ნელ-ნელა გამოვედით და იმ ეპოქისკენ მივდივართ სამწუხაროდ ივანიშვილის ხელში მივდივართ ბოლომდე ნიშნავს პრემიერ-მინისტრს რუსეთში მიესალმენ ახლა მეტი რა უნდა გქონ როგორ გამილოვის ღამის მერე რაც თქვენს რუსებმა ეს გაკეთო ეს გააკეთა უკვე მივედით არა კარგი გრამატიკულ განსხვავებებზე ნუ ვილაპარაკებთ ჯერ დეპოში ეს ქვეყანა არ არის სანამ ჩვენ აქ ვზივართ სანამ 19 დღეში შეიძლება ქვეყანაში ტელევიზია გაკეთდეს, სადაც შენ გექნება თავისუფალი საუბრის საშუალება, ყველაფერი დამოკიდებული არის ჩვენზე. კი ბატონო, ნახევრად სხვა არის. ამიტომ სანამ ჩვენ ცოცხლები ვართ. ჩვენ ტელევიზიის მაგალითი არა, კარგი მაგალითია. სანამ არსებობენ ადამიანები, რომლებიც აი აგერ დგანან და არიცია შეიძლება ხვალ ხელფასი აიღონ თუ არა სადაც მოვიდნენ პატარა იმედი აიღებენ ხო სანამ ამიტომ ეს არის ბრძოლა ამიტომ შესრულებული და დასრულებული არაფერი არ არის კარგი ძალიან დიდი მადლობა ვიდრე დავასრულეთ ბოლო თემა მინდა ამაზე ვსაუბრობდი ბოლო თემაზე მინდა ყურადღება გავამახვილოთ ბატონი კოტეკემულარია ჩვენს ეთერში რომელიც ირაკლი ოქროაშვილთან დაკავშირებით მოგესალმებით ბატონ კოტე მოგვიყევით რა ხდება ირაკლისთან დაკავშირებით რა პრობლემებია და რა შემოთავაზებები გაქვთ თქვენ რაზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება შემდეგ დღეებში და რა საშიშროებები არსებობს თქვენი აზრით. მოგესალმებით და უერთები სასიხარულო მოვლენას რომ თქვენ ეთერში ხართ და გააცვლეთ მაყურებლის სწორედ ყველაზე დიდი სურვილი რომ ეს დიდი გუნდი ყოველთვის ყოფილიყო მადგვერდით ეს ძალიან სასიამოვნოა და გილოცავთ. რაც შეეხება ირაკლის ეს მიმდინარე მოვლენები რა თქმა უნდა
გარკვეულწილად განსაკუთრებით დღევანდელი შოთაძის ხსენება იმ კონტექსტში, რა კონტექსტში ჩვენ მოვისმინეთ, იყო ძალიან მძიმე. მე ვფიქრობ, რომ ამგვარმა თქვენ გახსოვთ ძალიან კარგად გაიხსენა ირაკლი ოქროაშვილის საქმეშიც და ერთ-ერთი საფუძველი იყო ყველაფერთან ერთად, რომ ის დღეს ბიძინა ივანიშვილის პირადი პატიმარია. ახლა ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ ირაკლის მიმართ ეძებენ პიროვნებებს დაკავშირებულ სხვადასხვა გვარებთან, თანამდებობის პირებთან თუ ბრალის დასამძიმებლად? დიახ, რომ მათ აქვთ მხოლოდ ვიცით უკვე ეს ითქვა, რომ პოლიციელების ჩვენებები, რომელიც ერთი დღით ადრე შეთითხნეს და ეს კახარიას პოლიციელებია, რომელიც ალბათ ჩვენ არ ვიცით ზუსტად, მაგრამ მონაწილეობდნენ იმ ყველაფერში, იმ უბედურებაში, რაც გახარიამ და მისმა პოლიციელებმა 20-21-ის ღამეს ჩაიდინეს, და აყირავეს ეს ყველაფერი და ეს ყველაფერი თურმე ირაკლი ოქროაშვილის ნიკამელიას და იმ 19 დღეს ჩაუდენიათ და გაორგანიზებიათ, ეს უტყუილია, მე მგონი ამაზე აღარ გავჩერდები და აღარ გავაცდენთ, რომ პრაქტიკულად დღეს მიხვდნენ იმ ხელა უკვე შეფასებები და მათ შორის საერთაშორისო შეფასებებიც ამ საქმეზე, რომ მიხვდნენ, რომ ეს არ არის გონივრული ვარაუდი თუნდაც იმისა, რომ იქ რაღაც დაორგანიზება ხდებოდა, ეს ადამიანები ანტისაოკუპაციო მიტინგზე თავად მოვიდნენ და ისინი გმირები არიან და ისინი იცავდნენ სწორედ სამშობლოს თავისუფლებას და დამოუკიდებლობას და დღეს ისინი ისხედან ციხეში და გახარია პრემიერია. რა შეთავაზება გაქვთ ბატონო კოტე თქვენ ირაკლის მხარეს პარტიას დღეს მაღლა იმიტომ გავაჟღერეთ ეს, რომ მათ ქონდეთ ეს შეგრძნება, რომ ეს ასე ადვილად ამათ არ ჩაუტარებთ. რომ თუ იქ გამოჩნდნენ ადამიანები, რომლებიც დღეს დაიწყებენ ჩვენებების მიცემას 2-3 თვის მერე, რომ პრაქტიკულად ისინი ხედავდნენ, როგორ აორგანიზებდა ირაკლი ოქროაშვილი რაღაცას, ან თუნდაც ის, რომ უკვე არის დადასტურებული, ანუ დონაძე, რომელიც სხვა საქმეზე ზის, ხო? დიახ. რამდენიმე მთელი პერიოდი, ხანძლივი პერიოდი ყავდა წნეხის ქვეშ, რომ მას ეთქვა, რომ ძველ საქმეებზე თურმე ირაკლი ოქროაშვილი არის რაღაცაში ბრალეული, საბედნიეროდ მან ეს არ გააკეთა, გაუძლო ამ წნეხს და მზად არის, რომ ეს გადაცხადოს. პრაქტიკულად ახლა გადავიდნენ იმ ბიჭებზე, რომელიც 500.000-იანი გირავა ახსენეთ თქვენს, რა კონტექსტში ახსენეთ? ვინ? 500.000-იან გირავაზე საუბრობთ თქვენს. ახლა მოგახსენეთ. ეს ძალიან ესეთი მარტივი ჩვენი სულა გამომდინარეობს იქიდან, რომ ეს ხელისუფლება ყველაფერს ფულით ზომავს. ანუ 500.000, 700.000 ეს იყო მიდგომები, რომელიც მათ ასევე შეთითხნილი საქმეების დროს გამოიყენეს. ამიტომ რომ არ დარჩეს შტაბ-ეშტილება, რომ ირაკლის მეგობრები, მისი თანამებრძოლები 500.000-ის გამო მას დავტოვებთ იქ და ჩვენ ყველას გაგვაჩნია რაღაც ქონება, რომელიც შეგვიძლია ჩავდოთ და ეს შევთავაზეთ. ანუ პარალელი გავავლეთ ხაზარაძესთან, ამასთან დაკავშირებით, ხო, ჩვენ ხაზარაძეს ბევრად მემუხლები აქვს მეყენებული ისე ჩვენში დარჩეს და ის გირავდა. მე არ ვარყოფ ამ პარალელს, რა თქმა უნდა, სწორედ ეს შევთავაზეთ, რომ თუ ეს არის საზომი, ჩვენ მზად ვართ ყველა, მოვიკლოთ ყველაფერი, ჩავდოთ ეს გირავში და ირაკლი გავათავისუფლოთ. მას გაცილებით მადლობა ბატონ კოტე, გასაგებია თქვენი დამოკიდებულება, რაკიღა ხაზარაძესთან პარალელი იყო, ბოლოს მითხარით თქვენ რას ფიქრობთ დღევანდელი ხაზარაძის პრეზენტაციაზე და ამით დავასრულებთ გადაცემას. ჩემთვის ყველაზე მძიმე იყო, ნიკა რო არ დაგიმალო, როდესაც ეს ადამიანი, რომელსაც ნამდვილად კარგი განათლება აქვს მიღებული და გამოვიდა კიდევ თავისი საქმე, დღეს ლაპარაკობდა 50-ზე მეტი პროცენტის აღებაზე. მე ყველაზე დიდ ხიფათს სწორედ ამ განცხადებაში ვხედავ. ნუ ახლა ეს შეიძლება უბრალო სპეკულაცია იყოს ბატონ კოტეს, მარტივი პოლიტიკური არის სპეკულაცია, იმიტომ რომ ძალიან ესე კაცრად, ნათქვამი იყო, არავისთან არ ვითანამშრომლებს, საღამოსთვის ცოტა შეცვალეს ეს რიტორიკა, ცოტა დარბილდა, მაგრამ დილას შენავას ვისმენთ ძალიან მკაცრად, არ ვითანამშრომლებთ არავისთან, არ გვექნება არავისთან არანაირი ლაპარაკი და ჩვენ გვექნება 50-ზე მეტი. რომელ ევროპის ქვეყანაში იციან ამ ადამიანებმა, რომ 50%-ებს იღებენ ლიბერალური ან დემოკრატიული მოძრაობები, პოლიტიკური მოძრაობები ან პოლიტიკური პარტიები, როგორ შეიძლება დემოკრატიული გზით 54% აიღო ამ ქვეყანაში ერთ წელიწადში შექმნა პოლიტიკურმა ძალამ, ეს ხო აბსურდია. მხოლოდ თუ გეხმარება ხელისუფლება. ამას მინდა ხაზი გაუსვა. თუ შენ იმედი გაქვს, რომ დაგეხმარებიან, 50-საც აიღებობა და 57-საც. თქვენ ფიქრობთ, რომ ივანის შეიძლება ეს იყოს ივანიშვილის პროექტი? მე ამ ჩემს ვარაუდს გამოვთქვა მხოლოდ იმ კინისებურ არგუმენტზე, რომ ამას რო ამბობს განათლებული ადამიანი,
რომელსაც ძალიან კარგად იცის სოფლიო სიტუაცია და იცის რანაირი მიმართულებები და მიმდინარეობებია, ხო? და როცა ამბობ ამას ასე გადაჭრით, რომ მე ავიღებ 51 ну, მე არ მინდა ახლა რაღაც კონსპიროლოგიური მას შევიდე, მაგრამ მაშინ ესე იგი რაღაც გარანტია უნდა გქონდეს, ხო, როცა ამას ამბობ, ვიღაცა არ უნდა ხელისუფლებას, ვიღაცას შეიძლება მოელაპარაკოს, შეიძლება არ არის ჯერ ეს მოლაპარაკება და შეიძლება შენ გაქვს იმედი ამისი, რომ შენ აგიჩევენ დაუშვათ იმისათვის, რომ შენ ხედავთ შესაძლებლობებს, რომ ილაპარაკოს ივანიშვილთან ხაზარაძემ. თქვენს ილაპარაკებთ თუ არა ხაზარაძესთან? ამ შეკითხვაზე პასუხით დავასრულოთ. ანუ ხედავთ თუ არა რესურსს, რომ ხაზარაძემ და თქვენმა პარტიამ ისაუბროთ თუ ეს საჭირო გახდა არჩევნების შედეგად? მე ვფიქრობ, მე ჩვენი განცხადება თავიდანვე, რომელსაც ჩვენ მივყვებით, ყველა პროდასავლურ ძალასთან ჩვენ არ ვიცით ჯერ რა არის ხაზარაძე. თქვა ხაზარაძის წარმომადგენელმა ჩვენს ეთერში, რომ მისთვის დღეს მთავრობა არის პრორუსული და ისინი რა თქმა უნდა იბრძოლებენ და ანაკლია ამის მაგალითია დასავლური ორიენტაციისთვის ბოლომდე. ხაზარაძესთან ჩვენ ვითანამშრომლებთ, რომ ჩვენი მთავარი ამოსავალი წერტილი არის, რომ ბიძინა ივანიშვილი, რომელიც არის ოლიგარქი, რომელიც აბარებს საქართველოს რუსეთს, რომელმაც თვალები დათხარა ბიჭებს და დააპატიმრა მერე პატრიოტები და სამშობლოს ერთგული ბიჭები და კაცები. დასრულდეს საქართველოში არჩევნების ზით და ვითანამშრომლებთ, რა თქმა უნდა, ისევე როგორც ვითანამშრომლებთ ყველა პროდასავლურ ძალასთან, ერთნაირად ჩვენი მეკავშირეები და ჩვენ ვართ მათი მეკავშირეები. ძალიან დიდი მადლობა ბატონ კოტე, უსურვებ ირაკლი ოქროაშვილს სწრაფად გამოსვლას იქიდან სადაც არის და ნამდვილად არის უკანონოდ და ჩემი აზრით არის პოლიტიკური და პირადი პატიმარი ბიძინა ივანიშვილის, ამაში აბსოლუტურად გიერთდებით. არავინ არ მოვიდა ხელისუფლებიდან ამის გასაპროტესტებლად, ნახოთ საერთოდ რა პოლიტიკას აირჩევს ქართული ოცნება ჩვენს არხთან ურთიერთობა. თქვენთან ურთიერთობა ჩვენი გასაგები მეგობრულია და მხარდამჭერი, იმიტომ რომ პროდასავლური პარტია ბრძანდებით. წარმატებებს გისურვებთ. ესეთი იყო დღევანდელი ჩვენი ეთერი, ესეთი იყო ღამის მთავარი. 2 საათიანი პრაქტიკულად ჩვენ ვისაუბრეთ მამუკა ხაზარაძის ძირითადად მის მოძრაობაზე. დიდი აღფრთოვანება ჯერჯერობით არ არის, ეს არც იყო მოსალოდნელი, იმიტომ რომ პოლიტიკურ სპექტრს, რა თქმა უნდა, ნებისმიერი ნიშის დათმობა, როგორც ყველა ბაზრის მონაწილეს, ყველა ბაზარზე ჯერჯერობით არ უნდა, თუმცა ნახოთ ამას მოიპოვებს თუ არა ამ კეთილგანწყობას და რაღაცა ტიპის მდგომარეობას საკუთარი მუშაობით, განცხადებებით და სხვა ტიპის აქციებით, მე არ გულისხმობ ქუჩის აქციებს, რა თქმა უნდა გულისხმობ გადაწყვეტილებებს და გარკვეულ ტიპის განცხადებებს. აი ამ ყველაფრით მამუკა ხაზარაძე მოიპოვებს თუ არა კეთილგანწყობას, არა მხოლოდ პოლიტიკურ სპექტრის, არამედ მედიისაც და ექსპერტებისაც და პროდასავლურ მედიას გულისხმობ, რა თქმა უნდა და რაც მთავარი ამორჩევლის, ამას ვიხილავთ. მე ვიტყოდი უახლოეს დროში, ჩვენ კი ჩვენის მხრივ მთავარი მას თავაზობს მთავარ შემაჯამებელ პოლიტიკურ გადაცემაში მონაწილეობას ჩემთან და ეკოკოსიტაძესთან, ჩვენ გვაქვს ბევრი შეკითხვა და ჩვენ გვჭირდება ბევრი პასუხი. ვნახოთ ბატონი მამუკა გვეყოლება თუ არა კვირას. ეს არ არის რა თქმა უნდა ერთადერთი პლატფორმა, სადაც ყველა შეკითხვაზე პასუხის გაცემა შეუძლია, მაგრამ ჩვენ გაგვეხარდებოდა რომ ჩვენთანაც ეს შეკითხვები დაისვას და პასუხები მოვისმინოთ. წარმატებას გისურვებთ. გელოდებით უკვე ხვალიდან იმ არხზე, რომელიც ახალი დაფუძნებულია, მაგრამ ტრადიციულ წვავე პროდასავლურ და რაც მთავარია, კრიტიკულ აზრს თავაზობთ. ეს იყო კვირის მთავარი, მთავარზე. წარმატებები. იყავით ჩვენ და მოიპოვეთ ჩვენთან ერთად თავისუფლება.